დილა მშვიდობისა, ამოვიქოქეთ ყველა. ვიწყებთ 4 ოქტომბრის საქმიან დილას. OECD-ის ქვეყნების მოქალაქეებს კომპანიის დარეგისტრირება საქართველოში ჩამოუსვლელად შეეძლებათ, არადა მე მიჩვენია ჩამოვიდნენ კიდევაც და ცოტა ფულის დახარჯონ. ჰონგ-კონგთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება რატიფიცირებისთვის პარლამენტს გაეგზავნა. ენერგეტიკის სექტორში რეფორმებს დონორები 74 მილიონი ევროთი დააფინანსებენ. თურქეთთან სატვირთო გადაზიდვებში შექმნილი პრობლემა ეკონომიკის მინისტრს ეჭვებს უჩენს. ბიზნეს ასოციაცია კი მოქმედი ხელისუფლების მიერ ბიზნესზე ზეწოლის ფაქტებს ვერ იხსენებს. კომპანია სვეტის დამფუძნებელი გივიჯიბლაძე დაკავებულია და შესაბამისად მას ბრალი წარედგინა. მობილური ოპერატორების საცალო შემოსავლები ახალ რეკორდებს ამყარებს. წლიური ინფლაცია 2.7%-ზეა, რომელ სექტორებშია ფასების ყველაზე მაღალი გზდა. სულ მალე დეტალებით საქმიანი დილა. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის ყველას. დღევანდელი პროლოგი სამეზობლოში მიმდინარე ამბებს დაეთმობა. საქართველოსთან ერთად, რა ვიცი, თუ დარჩა ვინმე კიდევ გულუბრყვილო რომ საქართველოს და რბილად რომ თქვათ, არც თუ ისე მდგრადი ჩვენი ეკონომიკა სერიოზულად რეაგირებს ყველა და ნებისმიერ გარე რისკზე და მათ რისკ ფაქტორებზე არ ვიცი და რეალურად ასე არის და ამას უნდა შევეგუოთ. თურქეთში საკმაოდ მწვავდება კრიზისი. გამოვიდა უკვე ოფიციალური მონაცემებით და ქვეყანაში წლიური ინფლაცია 25%-მდე არის გაზრდილი და მოხსნილი არის 15 წლიანი რეკორდი ამ კუთხით. აგვისტოში ფასების ზრდამ 18%-ს აღწევდა და თვიური ინფლაცია 6.3%-ია. ანალიტიკოსების პროგნოზს გადააჭარბა ეს ცალსახად ამ მოლოდინმა, საკმაოდ ნეგატიურმა და ეს ნათლად აისახა სავალუტო კრიზისის გავლენა ამ შემთხვევაში ქვეყნის ეკონომიკაზე. ახლა ინვესტორების მთელი ყურადღება თურქეთის ცენტრალური ბანკისკენ არის მიპყრობილი, შეძლებს კი თურქეთის მარეგულირებელი კიდევ ერთხელ მკვეთრად გაზარდოს მთავარი განაკვეთი. სექტემბერში თურქეთის ცენტრალურმა ბანკმა მიუხედავად რეჯეპ ტაიპ ერდოგანის ბევრი წიაღსვლებისა 625 პუნქტით 24%-მდე უკვე გაზარდა ეს განაკვეთი. თურქულმა ლირამ წელს გუშინ მოგახსენეთ ღირებულების 40% დაკარგა. ვალუტის მოშორებამ კი ყველა სასაქონლო ჯგუფზე ფასების ზრდა განაპირობა. სხვათა შორის საქართველოს მსგავსად რუსეთის ფედერაციაც და მისი კანონმდებლებიც ახალ კანონპროექტის განხილვას იწყებენ. იცით რა თემაზე? ეკონომიკის დედოლარიზაცია. ცხადია მოტივი სრულიად განსხვავებულია საქართველოსგან, იდეაში მოდელიც. იდეაში, რადგან ჯერ არ გვაქვს საბოლოო ინფორმაცია, როგორი იქნება დედოლარიზაციის რეფორმა, რომელიც რუსეთმა იმ სანქციების ფონზე წამოიწყო, რომელსაც დასავლეთი სულ უფრო და უფრო გააღრმავებს. და აღრმავებს კიდე. სხვათა შორის ინიციატივის ავტორი VTB ბანკის, ცხადია რუსეთის VTB ბანკს გულისხმობ, ხელმძღვანელი ანდრეი კოსტინია, რომელმაც ვლადიმერ პუტინს აღნიშნული კანონპროექტი ჯერ კიდევ ივლისში წარუდგინა. მისი კონტექსტი მარტივია, შემცირდეს დოლარის დომინაცია რუსულ ეკონომიკაში და შესაბამის ანგარიშსწორებებში. ცნობილი არ არის დეტალები, როგორც გითხარით ბოლომდე, თუმცა კოსტინმა ყველა დაამშვიდა, რომ დოლარზე ბოლომდე უარის თქმას არავინ აპირებს. საუბარია გრძელვადიან დაახლოებით 5 წლიან გეგმაზე, თუ როგორ უნდა მოხდეს დოლარის წილის მნიშვნელოვანი შემცირება ეკონომიკაში. მთავარი მიზანია, როგორც გითხარით, რუსეთის სავაჭრო პარტნიორებთან, ამ შემთხვევაში უკვე ჩინეთთან და ევროკავშირთან ანგარიშსწორებისას იუანზე და ევროზე გადასვლა. აი რაც შეეხება ევრაზიული კავშირის ქვეყნებს, რუსეთის მიზანია ამ ქვეყნებთან ვაჭრობის უპირატესობა რუსულ რუბლს მიენიჭოს. გეგმის განსახორციელებლად მთელი რიგი ტექნიკური საკითხების მოგვარება გახდება საჭირო, მათ შორის ქვეყნებს შორის ცენტრალური ბანკების დონეზე, რათა ვალუტების ლიკვიდურობა, სავალუტო ბირჟებზე მათი შესყიდვის გარეშე გახდეს ხელმისაწვდომი და უამრავი სხვა. ვნებებია სომხეთშიც ისეთი ვერ რაც საქართველოში, მაგრამ მათ ჩვენი ცავატანემძმები ერევანში აკლევენ. ხალხის რჩეული პრემიერ-მინისტრი პაშინიანი უკვე ღიად მედიასთან აცხადებს, რომ სულ უფრო უჭირს დააკავოს ხალხის რისხვა სომეხი ოლიგარქების მიმართ. პაშინიანმა ღია განცხადებები გააკეთა და საბოლოო გაფრთხილება მისცა ოლიგარქებს, რომ თუ არ მოვლენ აზრზე, უკაცრავად, მაგრამ უკეთ ვერანაირად ვერ ვთარგმნე ის ინფორმაციები, რასაც
ჩემი კოლეგები, პარტნიორები და მათ შორის მეგობრები მაწვდიან სომხეთიდან, მათ გაუჭირდებათ ქუჩაში თავისუფლად სიარული. ცნობილია და იკვეთება, რომ ამ კონკრეტულ განცხადებაში პაშინიანი ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან სომეხ ბიზნესმენს, მიგრან პოღოსიანს გულისხმობდა, რომელიც საჯარო სექტორში გავლენიან თანამდებობაზე მუშაობის გარდა სხვადასხვა პროდუქტის იმპორტითაც არის დაკავებული და მათ შორის მას არაფორმალურად ბანანის მეფესაც უწოდებენ. აი კიპლინგის მოტივები სრულიად უადგილო და არაფერ შუაშია მიხვდებით ალბათ ბანანის იმპორტის მონოპოლისტია ბანანავი მიგრან ესე ეძახიან სომხეთში პოღოსიანს რომელიც სხვათა შორის იუსტიციის გენერალ-მაიორიც არის ჩემო ბატონო. ეხლა საქართველოს დაუბრუნდეთ 2019 წელს საქართველოს ეკონომიკური განვითარება სამი შესაძლო ტიპის სცენარით შესაძლოა განვითარდეს. საბაზისო სცენარი, რაც 2019 წელს მთავრობას აქვს წარდგენილი, იგი 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას და 3%-იან ინფლაციას ელის და საბაზისო სცენარის მიხედვით საუბარია 12 მილიარდ 367 მილიონის შემოსავლების მობილიზებაზე, საიდანაც 11 მილიარდ 200 მილიონი საგადასახადო შემოსავლები იქნება, აქ საოპერაციო სალდო 2 მილიარდ 100-ია, არაფინანსური აქტივების ზრდა 3 მილიარდ 152 მილიონი, ხოლო ბიუჯეტის დეფიციტი ეს უკვე სავალუტო ფონდთან შეთანხმებული განახლებული მეთოდოლოგიით დაფიქსირდება მილიარდ 176 მილიონი ლარი. თუმცა შესაძლებელია მოვლენები პოზიტიური სცენარითაც განვითარდეს, რასაც მე ყველას ვუსურვებ საკუთარ თავს და პირველ რიგში თქვენ ჩვენს ყველაზე საქმიან მაყურებელს მთავრობა თვლის, რომ 2019 წელს შესაძლებელია ეკონომიკის 5.7%-ით და ფასების დონის 4.2%-ით დაშვებაც აი ამ დაშვებას ეყრდნობა, რაც საგადასახადო შემოსავლების და შესაბამის სცენართან შედარებით 218 მილიონი ლარით მეტ შემოსავლებს განაპირობებს. პოზიტიური სცენარის განვითარების შემთხვევაში მთავრობა არ გაზრდის და ეს კარგია მიმდინარე ხარჯებს, ეხლა მთავარია რომ ეს პოზიტიური სცენარი გამოვიდეს. რაც შესაძლოა ნაწილობრივ გაზარდოს კაპიტალური ხარჯები, ხოლო ჭარბი შემოსავლების დარჩენილი ნაწილით შემცირდეს ბიუჯეტის დეფიციტი. მაგრამ არსებობს ნეგატიური სცენარიც. და ნეგატიური სცენარი ითვალისწინებს ეკონომიკის 3.3%-იან ზრდას და ფასების ზრდა 1.8%-ით. აი ასეთ პირობებში საგადასახადო შემოსავლების კლება 218 მილიონი ლარით არის მოსალოდნელი და ნეგატიური სცენარის განვითარების შემთხვევაში ფისკალური პოლიტიკის პასუხი იქნება, რომ 2019 წელს ბიუჯეტის დეფიციტის ნომინალური სიდიდის შენარჩუნება უნდა მოხდეს. ანუ შემცირდება არაფინანსური აქტივების ზრდა. მოდი ბარემ მივაყოლოთ ამბავი ბიუჯეტზეც. Forbes-ის ანალიტიკოსებმა გადათვალეს, რომელი უწყებების დაფინანსება შეიცვლება სავარაუდოდ 2019 წელს წინასწარი მონაცემებით, რასაც ცხადია გადახედავენ ხალხის რჩეული პარლამენტარები. სულ 150 კაცი. ძალიან ბევრია ეს 150 კაცი. ეს პირადად ჩემი მოსაზრებაა, მაგრამ რაც არის ეს არის დღეს ასე ვარ. ფინანსთა სამინისტრომ 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის მიხედვით 2018 წელთან შედარებით ბიუჯეტის მთლიანი ხარჯები მოგახსენეთ გუშინ 270 მილიონი ლარით იზრდება. ცხადია ეს არ არის საბოლოო მონაცემები, რასაც ახლა გეტყვით, მაგრამ ამ პროექტის მიხედვით სამინისტროების დაფინანსების მოცულობა აი ესე გამოიყურება. ფინანსთა სამინისტრო 91 მილიონი ლარი. ეს არის ზრდა წინა წელთან შედარებით. 8.7 მილიონი არის ზრდა ეკონომიკის და მგრადის სამინისტროსთვის. 324 მილიონ 700.000 ეს უკაცრავად აი ეს არის ეკონომიკის სამინისტროსთვის. ზრდა 95.2 არის. 95.2 მოკლედ გადავდივარ ახლა პირდაპირ მაშინ ვარავიროთ ინფრასტრუქტურის სამინისტროზე და აქ არის მილიარდ 965 მილიონი და ზრდა აქ არის 140 მილიონი. იუსტიციის სამინისტროს უფიქსირდება 185 მილიონი ლარი თითქმის, აქ ზრდა 7 მილიონ 900.000-ია. ჯანდაცვის სამინისტრო 3 მილიარდ 863 მილიონი. მას ემატება 240 მილიონი ლარი. საგარეო საქმეთა სამინისტროს ზრდა იქნება 6 მილიონიანი, თავდაცვის სამინისტრო 790 მილიონია და საკმაოდ დრამატული კლებაა 12 მილიონი ლარი აკლდება თავდაცვის სამინისტრო. შინაგან საქმეთა სამინისტრო იმატებს 73 მილიონ 200.000,
გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ზრდა იქნება 23 მილიონიანი და განათლების სამინისტროშიც ანალოგიურად 23.700.000 ლარით მოხდება ზრდა. ყველაზე დრამატულად მცირდება სწორედ თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი და როგორც მოგახსენებთ, ეს არის 12 მილიონი ლარი. ეს ინფორმაცია ალბათ ყველაზე მეტად დაინტერესებს ჩვენს მაყურებელს. ისინი არიან ყველაზე ხშირი აქტიური მომხმარებლები ამ პროგრამისა. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბიუჯეტიდან წელსაც დაგეგმილზე მეტი თანხა დაიხარჯება დიდი ალბათობით და ხაზინის მონაცემების მიხედვით პროგრამის ბიუჯეტი უკვე 713 მილიონი ლარით არის განსაზღვრული. რაც 2018 წლის ბიუჯეტის თავდაპირველად დამტკიცებულ გეგმას უკვე 9 მილიონი ლარით აჭარბებს. ბოლო მონაცემებით პროგრამის ფარგლებში უკვე დახარჯულია 559 მილიონი ლარი, აი დარჩენილ 3 თვეში კიდევ 164 მილიონი ლარი უნდა დაიხარჯოს. რაც წლის ბოლომდე დარჩენილი დღეების გათვალისწინებით, ანუ დღეში 1.8 მილიონი ლარის ხარჯია. დღეში 1.8 მილიონი. ხოდა ახლა წინა თვეების პრაქტიკა უჩვენებს, რომ აქამდე საშუალო დღიური ხარჯი უფრო მეტი 2 მილიონი ლარის ფარგლებშიც იყო და თუ დარჩენილ 3 თვეში იგივე ტენდენცია გაგრძელდება, მაშინ წლის ბოლომდე ხარჯი არა 164 მილიონი, არამედ 180 მილიონი იქნება, რაც ჯამში ნიშნავს, რომ 25 მილიონის გადაჭარბებაც მოხდა ხარჯებში თავდაპირველად დამტკიცებულ ბიუჯეტთან შედარებით. მოგაყარეთ ბევრი და საინტერესო ციფრები, მაგრამ სხვანაირად არც გამოვიდოდა. ეხლა კი დროა უკვე ანა ლაპიაშვილის შემომიერთდეს და შემეხიდოს პროლოგში. დილამშვიდობის. და გარკვეულწილად ხარჯებზე რაც გავლენა ახდენს, იმ ინფორმაციას შემოგაშველებ ამ დროისათვის. წლის ბოლომდე დასახარჯი კიდევ ბევრი სხვა მიმართულება გამოჩნდება. დარწმუნებული ვარ, მით უმეტეს გუშინ ამის სიგნალები მთავრობის სხდომის შემდეგ მინისტრების განაცმოდიოდა, როცა ისინი ინფრასტრუქტურაზე საუბრობდნენ და კიდევ არაერთ მიმართულებაზე. მოკლედ, ნახოთ რა მოყვება ამ ყველაფერს. დღეისთვის კი საქართველოში წლიური ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს რჩება. 2018 წლის სექტემბერში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში 3.1%, ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 2.7% შეადგინა. ყოველთვიური ინფლაციის მაჩვენებლის ფორმირებაზე კი ძირითადი გავლენა განათლების სექტორში ფასების 3.7%-იანმა ზრდამ განაპირობა. 1%-იანი ზრდა ჯგუფზე, რომელიც მოიცავს საცხოვრებელს, წყალს, ელექტროენერგიას, აირს, ჯანმრთელობის დაცვის ნაწილში კი ფასები გაზრდილი არის 6.1%-ით. წლიური ინფლაციის ფორმირებაზე ასევე ძირითადი გავლენა იქონია ტრადიციული ჯგუფების მიხედვით, თუ ჩავშლით ამ მიმართულებებმა, ეს არის ტრანსპორტი. ამ ჯგუფში ფასების ზრდის 6.2%-იანი მატებაა დაფიქსირებული, სრუსეთისა და უალკოჰოლო სასმელების შემთხვევაში ზრდა 1.8%-ით იყო, ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე ამან 55.1%-იანი პუნქტით პოვა ასახვა. ფასები მომატებულია ბოსტნეულზე და ბახჩეულზე, ასევე თევზეულზე, ზეთზე და ცხიმზე, ხორცზე და ხორცს პროდუქტებზე, პურზე და პროდუქტებზე და ჩაის, ყავას და კაკაოს პროდუქტებზე. ამასთან ფასები შემცირდა ხილზე და ყურძენზე და თითქმის 10%-იანი კლება გვაქვს. შემცირება 3%-ნახევრიანი შაქარზე, ჯემზე და სხვა ტკბილეულზე, რძეზე და ყველზე 1.4%-იანი კლება ფიქსირდება. ალკოჰოლურ სასმელებზე და თამბაქოს რაც შეეხება, აქ ფასები გაიზარდა და 4.9%-ით უფრო გაგვიძვირდა. ჯანმრთელობის დაცვის ნაწილში ეს სწორედ იმ თემას ეხმაურება, რომელიც ჯანდაცვას გულისხმობს და არა მხოლოდ მედიკამენტების თემაც მნიშვნელოვანია. ფასები მომატებულია და 5.7%-ით გაძვირდა ჯანდაცვა. როგორც აღნიშნე, მნიშვნელოვანი იყო ასევე წილი საცხოვრებელის, წყალის, ელექტროენერგიის და აირის ფასების ზრდასთან დაკავშირებით და აქ მატება არის 4.4%-იანი. შესაბამისად, წლიური ინფლაციაში მისი გავლენა იყო 38%-იანი პროცენტული პუნქტით. ჟანგბადი ჯერჯერობით არ გაძვირებულა. უფასოა, მაგრამ ჭირს. მაგრამ უბრალოდ ოფში და ეთყობა ვერ ეკარებიან. სხვათა შორის ამ თემას ძალიან დაეხმარება შემდეგი ინფორმაცია, ანა, რომელიც ახლა მინდა გავაცნო მაყურებელს, რომ 2019 წელს თბილისში 150 CNG ტიპის ბუნებრივ აირზე მომუშავე და 90 ელექტროძრავიანი ავტობუსის შეძენა არის დაგეგმილი. 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პირველადი პროექტი თბილისის ავტობუსების პროექტის მეორე ფაზის ფარგლებში სწორედ აი ამ 150 ახალი ტიპის ბუნებრივი აირზე მომუშავე ავტობუსებს შეიძენენ თანხას ამ პროექტისთვის. ჩვენი ევროპელი ძმები და დები, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკიდან
დაგვეხმარებიან, ცხადია ეს იქნება სესხი, ასევე იგეგმება 90 ერთეული ევროპული სტანდარტების მქონე ელექტროძრავიანი ავტობუსის შეძენა, ეს კიდევ უკეთესი. საუბარია 38 მეტრიან და 61 მეტრიან ავტობუსებზე. ამ პროექტისთვის დაფინანსებას ჩვენი დები და ძმები აზიის განვითარების ბანკიდან განიხილავენ, ADB-ზეა საუბარი და ბარაკა ძმებო, დროზე განიხილეთ, დროზე გადაწყვიტეთ, ჩვენ მერე გავაშუქებთ კახა კალაძესთან, გიორგი ქობულიასთან, ვანო მაჭავარიანთან ერთად როგორ მოაწერენ ხელს ADB-ს და EBRD-ის წარმომადგენლები. ერთს გემრიელად კიდევ მაგრად მადლობას გეტყვით და დაგლოცავთ და მე უკვე ვიმგზავრებთ ამ ავტობუსებით, იმიტომ რომ სულ უფრო რთული ხდება გადაადგილება თბილისში და ეს ჩვენი საერთო გამოწვევაა და არც ერთ შემთხვევაში ცალსახად არ არის მხოლოდ მთავრობის პრობლემა. ყველამ უნდა ვიზრუნოთ ამ ყველაფერს. ამასობაში BOG საქართველოს ბანკის ახალი დირექტორები ყავს, საქართველოს ბანკის დირექტორთა საბჭოზე არის საუბარი, რომ მათ ორი ახალი წევრი ყავთ, კერძოდ ბანკის არააღმასრულებელ დირექტორებად დაინიშნენ ვერონიკ მაკაროლი და ანდრეას ვოლფი. ამასთან ორივე მათგანი ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს უერთდებიან. ვერონიკ მაკაროლს საფინანსო სექტორში მუშაობის 30 წელზე მეტი გამოცდილება აქვს, ანდრეას ვოლფი კი 12 წლის განმავლობაში მუშაობდა ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის, ასევე აზიის საფინანსო ინსტიტუტებში. კიდევ ერთი ცვლილების თანახმად ბანკის რისკებისა და ნომინირების კომიტეტები დატოვა თამას გიორგაძემ, რომელიც ასევე საბჭოს წევრი იყო, რისკებისა და ნომინირების კომიტეტს კი ანდრეას ვოლფი უერთდება. გიორგი, ბანკის ჩულობილი გალტენ დაგარტი ასევე აქვეყნებს ინფორმაციას, რომ 2018 წელს ელექტროენერგიის მოხმარება 9.19%-იან ზრდას გვიანოსებენ, განახლებული ბალანსის მიხედვით კი 2018 წელს ელექტროენერგიის მოხმარების პროგნოზი ჯამში 13 ტერავატ-საათს მიაღწევს. მოხმარება გულისხმობს წლიურ თითქმის 10%-იან ზრდას, რაც 2010 წლის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია და გაზრდილ მოხმარებას თბოგენერაცია და იმპორტიც დააკმაყოფილებენ. მოკლედ, გეგმის მიხედვით იმპორტის მოცულობა შარშანდელ ისტორიულ მაქსიმუმს უახლოვდება, თუმცა ამ თემაზე ცოტა მოგვიანებით კიდევ უფრო ცვლად ვისაუბრებთ. ხო და ვიდრე ვალუტაზე გადავალთ, ანა, ესეთი ამბავი, მთავრობა 500 მილიონი დოლარის ევრობონდების რეფინანსირებაზე მუშაობას ამბობს, რომ უახლოეს თვეებში დაიწყებს და ერთბაშად 500 მილიონი ვალის გასტუმრების ვადა არის 2021 წელი. ჩვენ მოვიკითხეთ და ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ გაგუა აცხადებს, რომ ფასიანი ქაღალდების რეფინანსირება სავარაუდოდ დაფარვის თარიღამდე ადრე მოხდება. ამისთვის კომპლექსური სამუშაოებია ჩასატარებელი, როგორც ნიკა ამბობს, შემუშავდება სპეციალური სტრატეგია და პროცესში საერთაშორისო ექსპერტები ჩაერთვებიან. შესაძლებელია ბონდების რეფინანსირებისთვის ახალი ფინანსური ინსტრუმენტების გამოყენებაც მოხდეს, თუ კი საერთაშორისო საბაზრო კონიუნქტურა უახლოეს წლებში არ შეიცვალა. იდეაში საქართველოს აქვს შანსი ახალი ბონდები უпростоრად 4.5%-ში განათავსოს ნაცვლად დღეს არსებული 6.9%-ისა. მე მაინც შეგახსენებთ, რომ 500 მილიონი დოლარის ევრობონდები საქართველოს მთავრობამ ლონდონის საფონდო ბირჟაზე 2008 წელს განათავსა, 5 წლის ვადით წლიურ 7.5%-ად, 2011 წელს საქართველოს ბონდების რეფინანსირება მოახდინა და 5 წლიანი ევროობლიგაციები 10 წლიანი ფასიანი ქაღალდებით ჩაანაცვლა. მათი დაფარვის ვადა 2021 წელს დგება და 2008 წლის აპრილში განთავსებული ბონდებიდან მოზიდული თანხები იდეაში მომავალი თაობების და სტაბილური განვითარების ფონდებში უნდა მიმართულიყო. ეს ფული უნდა მოხმარებოდა მთელ რიგ მსხვილ პროექტებს, თუმცა 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ თანხა ომის შედეგების სალიკვიდაციოდ არის დახარჯული. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ საქართველოს სუვერენული ევროობლიგაცია 17-23 სექტემბრის მდგომარეობით დახურულია 105.1%-ზე. ფასს გულისხმობ, წინა კვირასთან შედარებით საუბარია თითქმის იგივე მდგომარეობაზე. ეს არის 4.6%-იანი შემოსავლიანობა და ობლიგაციების კუპონი 6.8%. სხვათა შორის ანალოგიურად არის საუბარი საქართველოს რკინიგზის ბონდებზეც, რომელსაც სავარაუდოდ საქართველოს რკინიგზის დღევანდელი მესვეურებიც კვლავ რეფინანსირებით დაუბრუნდებიან. უფრო დეტალებში როგორ მოხდება ეს ამბავი, ცხადია, რკინიგზის მესვეურებისთვის ჩვენი ეთერი ყოველთვის გახსნილია და მზადა ვართ ვისაუბროთ. ისე ჯამში ამხანაგებო ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა 2017 წელს გასულ წელთან შედარებით 12%-ით გაიზარდა.
ეს ოფიციალური სტატისტიკაა. და 71 მილიარდ 700 მილიონი ლარი შეადგინა ზრდის ტენდენციით, აქ ხასიათდებოდა ბიზნეს პროდუქციის სექტორში გამოშვების მაჩვენებელიც 2017 წელს მისი მოცულობა 38 მილიარდ 200 მილიონი იყო, რაც თითქმის 12%-ით აღემატება გასული წლის მაჩვენებელს. კარგი. დრო ამოვიქოქოთ და გადავიდეთ უკვე ახალ ამბებზე. საგამოძიებო სამსახურმა სვეტის მენაშენეები ოფიციალურად დაზარალებულად ცნო. საქართველოს მთავრობა შეერთებულ შტატების მასობრივი გადამზადების პროგრამაში დაეხმარება. ბახტაძე ბიზნესს ახალი საგადასახადო და საბაჟო კოდექსის ფორმირებაში აქტიური ჩართულობისკენ მოუწოდებს. მე სულ რამდენიმე წამით აქ ვარ, შორს არ მივდივარ, იმიტომ რომ ვაპირებ ძველებურად სულად პარტნიორობა გაუწიო საქმიანი დილაში ანა ლაპიაშვილს, რომელიც მზად არის უკვე, რომ პირველი კოლაჟი ახალი ამბებისა შემოგთავაზოთ დილა ადრიან. ანა, მე მგონი საკმაოდ ბევრი მასალა მოამზადა BMG-მ და საქმიანმა დილამ, ასევე სხვა სააგენტოების ინფორმაციებზე დაღმობით და წარმატებულ ეთერს გისურვებ. მადლობა, კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მოყურებლებს და მათაც წარმატებულ დღეს უსურვებ. ნამდვილად საინტერესო იყო გუშინდელი დღე ჩვენთვის. ბევრი საინტერესო განცხადება მოვისმინეთ ეკონომიკური ჯგუფის მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლებისაგან და ასევე საკმაოდ აქტიური იყო პრემიერ-მინისტრი. მათ ნაწილს განცხადებებისას სწორედ რამდენიმე წამში შემოგთავაზებთ. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა დეველოპერული კომპანია სვეტის ხელმძღვანელი პირები გივი ჯიბლაძე და თორნიკე ჯანელიძე დააკავა. გამოძიება სვეტის დაზარალებული მენაშენეების განცხადების საფუძველზე მიმდინარე წლის მაისში დაიწყო კომპანიის მშენებარებინების შესაძინად მოქალაქეთა გადახდილი თანხების მითვისებაზე. საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით მენაშენეების თანხები კომპანიამ თაღლითურად მიითვისა. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მოპოვებული მტკიცებულებები დგინდება, რომ ბრალდებულებმა გიჯიმ და თიჯიმ სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით განიზრახეს მართსაწინააღმდეგო მისაკუთრების მიზნით მოტყუებით დაუფლებოდნენ მოქალაქეთა კუთვნილ დიდი ოდენობით თანხებს. გამოძიებით დადგინდა, რომ მხოლოდ ერთ ობიექტზე ბრალდებულები გიჯი და თიჯი მოტყუებით დაეუფლნენ მენაშენეთა კუთვნილ თანხას 3.356.385 ლარის ოდენობით. ამ ეტაპზე აქტიურად გრძელდება საგამოძიებო მოქმედებები ხსენებული კომპანიების მიერ საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობის პროცესში ჩადენილი ყველა შესაძლო დანაშაულებრივი ქმედების და დანაშაულში მონაწილე სხვა პირთა გამოვლენის მიზნით. საქართველოსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის სპეციალურ ადმინისტრაციულ რეგიონს შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება, რომელსაც ხელი ივნისში მოეწერა რატიფიცირებისათვის უკვე საქართველოს პარლამენტს ეგზავნება. პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ მთავრობის ხდომის დაწყებამდე განაცხადა, რომ ეს პირველი შეთანხმებაა, რომელიც ჰონკონგმა რეგიონში გააფორმა. აგვისტო არის ნელი თვე და ამაში პრობლემას ვერ ვხედავთ, რომ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 2% იყოს, ამბობს გიორგი ქოგულია BMG-ს მიერ დასმული კითხვის საპასუხოდ. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, ხელისუფლების მიზანი არის, რომ 5%-იანი ზრდის მიღწევა წლიურად მოხდეს და საკმაოდ დარწმუნებული ნაბიჯით მიდის მთავრობა ამ მიზნამდე. ამასთან ეკონომიკის მინისტრი აღნიშნავს იმასაც, რომ ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ზრდა 7% იყოს, ზოგიერთში 8, 3 და 2. რაც შეეხება მიზეზებს, რამაც აგვისტოში ეკონომიკის მხოლოდ 2%-იანი ზრდა გამოიწვია, ქოგულია მთავარ მიზეზს შორის სამშენებლო სფეროში რეგულაციებს ასახელებს და ირწმუნება, რომ ეს რეგულაციები მთავრობამ გააზრებულად მიიღო. რატომ მოხდა 2%-იანი ზრდა? თუ გაინტერესებთ კონკრეტული მიზეზები, თქვენ პრაქტიკულად ისინი დაასახელეთ. ეს იყო არა მოულოდნელი, არამედ მოსალოდნელი. იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით, რომ ექნებოდა გავლენა მშენებლობის ნებართვების გაცემის ტემპის შენელებას და ეს ჩვენ გავაკეთეთ გააზრებულად, ვიცოდით, რომ ამას ექნებოდა ზემოქმედება ეკონომიკურ ზრდაზე, მაგრამ როგორც ჩვენ ბევრჯერ ვილაპარაკეთ, ჩვენ ეკონომიკის ზრდის გარდა კიდე გვინდა, რომ ნორმალურ პირობებში ვიცხოვროთ და ქალაქი გავდეს ქალაქს. ამიტომ ჩვენ გავაჩერეთ რაღაც რაოდენობით ლიცენზიები, ჩვენ ამ ეკონომიკური ზრდის დაკლებას დავაკომპენსირებთ სხვა რაღაცებში.
ეკონომიკის მინისტრმა გუშინ შეერთებული შტატების მთავრობასთან ერთად საკმაოდ დიდი პროექტიც დაანონსა, რომელიც მოქალაქე და მასშტაბურ პროფესიულ გადამზადებას გულისხმობს. ჩვენ შეიძლება 40-50,000 ადამიანი გადავამზადოთ შემდგომი წლების განმავლობაში წელიწადში. არა, ეს არ არის ბიუჯეტი, ეს ამაში გვეხმარებიან დონორები და კერძო კომპანიები. იქნება მასობრივი პროგრამა ტექნიკური გადამზადება. სოფლიო ბანკი და მისი ინსტიტუტები, ისეთი როგორიც არის საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია, ისეთი ინსტიტუტები როგორიც აზიის განვითარების ბანკი, ევროპის რეკონსტრუქციის განვითარების ბანკი, გერმანიის მთავრობა, KfW, ბატონო? როდის იგეგმება და პრაქტიკულად ეხლა. ეს იგეგმება ეხლა და 2013 წლიდან თქვენ დაინახოთ როგორი მასშტაბური პროგრამები იქნება ამასთან დაკავშირებით. გიორგი ქობულიამ გუშინ ბევრი მიმართულებით მუშაობა დაანონსა, მათ შორის ეკონომიკის ზრდისთვის აუცილებელი ინფრასტრუქტურული პროექტები. ცოტა მოგვიანებით პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე ქვეყანაში ეკონომიკის ინკლუზიური ზრდის ერთ-ერთ ბარიერად სწორედ ინფრასტრუქტურას ასახელებდა. მან ამაზე საქართველოს ბიზნეს ასოციაციასთან შეხვედრისას სიტყვით გამოსვლის დროს გაამახვილა ყურადღება. ჩვენ მნიშვნელოვან ფოკუსს ვაკეთებთ ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, ვინაიდან სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ, რომ ინფრასტრუქტურის არასათანადო განვითარება არის მნიშვნელოვანი ბარიერი საქართველოში უფრო ინკლუზიური და უფრო ზრდადი ეკონომიკური პროგრესის მისაღებად. იცით, რომ წლევანდელი ბიუჯეტი ამ თვალსაზრისით არის მართლაც უპრეცედენტო და მომავალი წლის ბიუჯეტის დრაფტში კიდევ უფრო ამბიციური ციფრებია ჩადებული. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით 2018 წლის სექტემბერში ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტში მგზავრთნაკადი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 63%-ით გაიზარდა. სექტემბერში ქუთაისის აეროპორტი 68,061 მგზავრს მოემსახურა. რაც შეეხება რეისების რაოდენობას, ზრდა ამ მიმართულებითაც არის 2018 წლის სექტემბერში ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ჯამში 223 რეისი შესრულდა. სექტემბერში საქართველოში 892,463 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი იყო. ზრდა წინა წლის პერიოდთან შედარებით 5%-იანია. საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობამ 763,529 შეადგინა და აქ ზრდის მაჩვენებელი 5.7%-ია. ტურისტული ვიზიტების რაოდენობა იყო 526,302, რაც 44,724-ით მეტია 2017 წლის სექტემბერთან შედარებით. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნებიდან საქართველოში საერთაშორისო ვიზიტების ნაწილში. ესტონეთის შემთხვევაში 86%-იანი ზრდა არის, შვედეთის შემთხვევაში 82%-იანი, ნიდერლანდების შემთხვევაში 79, გერმანია 62, ლატვია 48, ჩეხეთი 44, საფრანგეთი 38, გაერთიანებული სამეფო 30 და ასე შემდეგ. განსაკუთრებული ზრდა არის კორეის რესპუბლიკიდან 111%, ჩინეთი 95%, ბელარუსი 47%, იაპონია 38%, ისრაელი 36% და ასე შემდეგ. ხოლო ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტი განხორციელებული არის რუსეთიდან, აზერბაიჯანის შემთხვევაში 9.8%-ია, 2018 წლის შემთხვევაში იანვარ-სექტემბრისთვის მონაცემებით საქართველოში 6,788,367 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი განხორციელდა და ზრდა წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 11.2%-ია. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის წინასწარი მონაცემებით 2018 წლის იანვარი-აგვისტოს მდგომარეობით შემოსავალი უცხოური ტურიზმიდან საქართველოში $2,223,000,000 იყო, რაც შეეხება 405 მილიონით მეტს წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით. ამ თემაზე საინტერესო არის რა ხდება საერთაშორისო მასშტაბითაც. კომპანია Mastercard-მა სექტემბერში ყოველწლიური რეიტინგი გამოაქვეყნა, რომელშიც ყველა ის ქალაქია მოხვედრილი, რომლებიც ყველაზე მეტ შემოსავალს სწორედ ტურიზმის სექტორიდან იღებენ. ამ თემაზე ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი ვნახოთ.
ახლო აღმოსავლეთის ერთ-ერთმა უმსხვილესმა სავაჭრო და ფინანსურმა ცენტრმა დუბაიმ 2017 წელს ტურიზმიდან 29 მილიარდ 700 მილიონი ამერიკული დოლარის მოზიდვა შეძლო. დუბაიში სამოგზაუროდ ჩასული ვიზიტორები ყოველდღიურად დაახლოებით 527 ამერიკულ დოლარს ხარჯავენ. ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო ღირსშესანიშნაობად სათამბჯენი ბურჯ ხალიფა მიიჩნევა. საუდის არაბეთის ქალაქმა მექამ კი ტურიზმიდან 18 მილიარდ 450 მილიონი ამერიკული დოლარის შემოსავლის მიღება შეძლო. მუსულმანების წმინდა ქალაქში ყოველდღიურად ტურისტები დაახლოებით 135 ამერიკულ დოლარს ხარჯავენ. 2017 წელს 17 მილიარდ 450 მილიონი ამერიკული დოლარი ტურიზმის სექტორიდან დიდი ბრიტანეთის დედაქალაქმა ლონდონმა მიიღო. ლონდონში ვიზიტორებს ყოველდღე საშუალოდ 153 ამერიკული დოლარი ეხარჯებათ. ქალაქის ეკონომიკის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი ტურიზმია, საიდანაც ლონდონს ყოველწლიურად 15 მილიარდი ფუნტის შემოსავალი აქვს. სინგაპურში კი 2017 წელს ტურისტებმა 17 მილიარდ 20 მილიონი, დღეში კი 286 ამერიკული დოლარი დახარჯეს. ქალაქი ვიზიტორების მოზიდვას სისუფთავით, კულტურული, ისტორიული და თანამედროვეების სინთეზით ახერხებს. შემდეგი გაჩერება ბანგკოკია, სადაც 2017 წელს ქალაქმა ტურიზმის სექტორიდან 16 მილიარდ 360 მილიონი ამერიკული დოლარის შემოსავალი მიიღო. ბანგკოკში ჩასული ტურისტები ყოველდღე 173 ამერიკულ დოლარს ხარჯავენ. ქალაქში განსაკუთრებით პოპულარული მთავარი ისტორიული მოედანია, რომელიც ყოველთვის ტურისტებითაა სავსე. ნიუ-იორკი და მანჰეტენის ქუჩები არანაკლებ საინტერესო აღმოჩნდა ტურისტებისთვის. 2017 წელს ტურისტებმა ნიუ-იორკში 16 მილიარდ 100 მილიონი ამერიკული დოლარი დახარჯეს. ნიუ-იორკს ტურიზმის სექტორიდან 13 მილიარდ 60 მილიონი ამერიკული დოლარის შემოსავლით საფრანგეთის დედაქალაქი პარიზი მოსდევს, სადაც ყოველდღიურად ტურისტს დაახლოებით 300 ამერიკული დოლარი ეხარჯება. მერვე ადგილს მალიორკას კუნძულზე მდებარე პატარა ქალაქი პალმა დე მალიორკა იკავებს, რომელმაც 2017 წელს ტურიზმიდან 11 მილიარდ 960 მილიონი ამერიკული დოლარის მოზიდვა შეძლო. ამ კუნძულზე დღეში ტურისტები დაახლოებით 220 ამერიკულ დოლარს ხარჯავენ. ბოლო ორ ადგილს რეიტინგში ტოკიო და ტაილანდის კუნძული ფუკეტი ინაწილებენ. ტოკიოს შემთხვევაში შემოსავალმა 11 მილიარდ 910 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ფუკეტს კი ტურიზმმა გასულ წელს 10 მილიარდ 460 მილიონი ამერიკული დოლარის შემოსავლები მოუტანა. უბრუნდებით გუშინდელ განცხადებებს პრემიერმა ბიზნეს ასოციაციის წევრებთან შეხვედრისას ახალი საგადასახადო და საბაჟო კოდექსის ფორმირების პროცესში აქტიური ჩართულობისკენ მოწოდება გააკეთა. მამუკა ბახტაძემ ასოციაციის წევრებთან შეხვედრისას თქვა, რომ ახალი საბაჟო კოდექსი ელექტრონული საბაჟოს განვითარების იდეას ეფუძნება და დოკუმენტის პრეზენტაცია უკვე შემდგარია. მის განხილვაში კი მონაწილეობა ბიზნეს წევრების წარმომადგენლებს ღიად შეუძლიათ. აუცილებლად შეიცვლება ჩვენი არსებული საგადასახადო კოდექსის და ისიც მისი განხილვაც აუცილებლად მოხდება ღია პლატფორმაზე. მოგიწოდებთ კიდევ აქტიურად რომ იყოთ ჩართულები. მე მახსოვს ამ ბიზნეს ასოციაციას ჰქონდა ძალიან კონკრეტული შენიშვნები ძველ რედაქციასთან. აქედან მომდინარე თქვენი კონტრიბუცია ამ საკითხში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეროვნული ბანკის ანგარიშების აუდიტს კომპანია KPMG ჯორჯია განახორციელებს. შესაბამისი დადგენილების პროექტი, რომელიც პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს, საბინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა მოამზადა. დადგენილების მიხედვით KPMG ჯორჯია 2018-19 წლის ანგარიშგებების აუდიტს ჩაატარებს და პროექტის თანახმად მომსახურების ღირებულება 180,000 ლარით იქნება განსაზღვრული. თავად ეროვნული ბანკის განსიახლეებს, მათ შორის სავალუტო კურსთან დაკავშირებით, სულ რამდენიმე წამში მოისმენთ. ლარი დოლარის წყვილი 2.61-ია. ევროსპასი 3 ლარი და 2 თეთრია, ლირა გაუფასურდა. ამის საფუძვლები პროლოგში უკვე მოგახსენეთ, 53 თეთრია მის საფასური.
ფუნტის ფუნტსტელინგის შესაძენად 3 ლარი და 40 თეთრის ამზადება აუცილებლად დაგჭირდება. გუშინ ეროვნულმა ბანკმა ოფიციალურ განცხადებაც გაავრცელა. სხვათა შორის TBC ბანკიდან ვალუტაში ამერიკულ დოლარზეა საუბარი გავრცელებულ ინფორმაციას გამოეხმაურა. ეროვნული ბანკი აღნიშნა, რომ ბანკს თანხა მათი, ანუ ეროვნული ბანკის საცავიდან არ მიუღიათ. TBC ბანკიდან თანხის გატანის პერიოდში კომერციულ ბანკს ეროვნული ბანკის საცავიდან უცხოური ვალუტის ინკასირება არ განუხორციელებია. ასევე ეროვნულ ბანკში აღნიშნავენ, რომ ოპერაციის განხორციელების პროცესში კომერციული ბანკები ვალდებულნი არიან დაიცვან უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის აღკვეთის ხელშეწყობის შესახებ საქართველოს კანონით და მის საფუძველზე გამოცემული კანონქვემდებარე ნორმატიული აქტებით განსაზღვრული პროცედურები და მოთხოვნები. ის ასევე განმარტავს, რომ ეროვნული ბანკის მიერ საზედამხედველო ღონისძიებების ფარგლებში მიღებული მასალები წარმოადგენს კონფიდენციალურ ინფორმაციას და შესაბამისად ეროვნული ბანკი მოკლებულია შესაძლებლობას საჯაროდ ისაუბრობს ტრანზაქციის დეტალებთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის მიერ განხორციელებულ ან განსახორციელებელ ღონისძიებებზე. ამინდის პროგნოზე გადავიდეთ, მეწმუნეთ, იქ გაცილებით ყველაფერი ნათელია, ვიდრე ომეგას საქმესთან დაკავშირებით და ცხადია ამას ხელს უწყობს ანალაპიაშვილი და ჩვენი არაჩვეულებრივი პარტნიორები. მოვისმინოთ საქმიანი დილის ამინდის პროგნოზი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამერიკის საქართველოში შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი ჰაერის მასების მცირე ნაწილის და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს დასავლეთ საქართველოში დღის მეორე ნახევარში. უმეტეს შემთხვევაში იქნება ხანმოკლე წვიმა, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოში დღის ბოლოს დასავლეთ რაიონებში ზოგან ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. იქროლებს ზოგან დასავლეთის მიმართულების ქარით. სოხუმში იწვიმებს და იქნება 24 გრადუსში, ბათუმშიც ხანმოკლე წვიმას ვარაუდობენ და 26 გრადუსს, ქობულეთშიც ნალექიანი დღე იქნება და 25 გრადუსი, ფოთში 26 გრადუსი, ქუთაისში წვიმასთან ერთად 27 გრადუსი და ზუგდიდშიც 27 გრადუსი დაფიქსირდება. ოზურგეთში 28 გრადუსია მოსალოდნელი, ონში 22, გორში 28, ცხინვალში 27 და მარნეულში 28 გრადუსი. რუსთავში ასევე 28 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ახალციხეში 24, ბორჯომში ასევე 24 გრადუსი, ბაკურიანში 18, ახალქალაქში 18 და სტეფანწმინდაში 19 გრადუსი. თელავში 28 გრადუსი ელოდებიან, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებასთან ერთად უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე, ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს და მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსი იქნება. ანა, გინდა ახლა საოცარი ხმები გაგაგონო საეთეროდან? აპირებ რომ შემომივიდე. არა, ამინდის პროგნოზი ხვალ მეწავიყვან. კაკი. ეს გადაწყვეტილია და შესაბამისად ნახავთ, იმიტომ რომ სულ ფარავ ხოლმე განსაკუთრებით რომ თელავს აცხადებ. ეს არაჩვეულებრივი კახელი ბანოვანი არაფასებს სათანადო ჩემ კუთხეს. გავიდეთ რეკლამაზე, ოღონდ რეკლამამდე თქვენ კიდევ ერთხელ ნახავთ და დათვლებით საქმიანი დილის დღევანდელი თემატიკით, სპიკერებით. ძალიან საინტერესო, რაც თავარია, როგორც ყოველთვის გემოვნებიანი და საინტერესო სპიკერები გვეყოლება, თემებსაც საკმაოდ საინტერესოს გავშვით. რეკლამაც საინტერესოა ჩვენთან, ასე რომ მეტი შემოსავლები ტელეპირველს და BMG-ს. 4 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი შარაბიძე, მარიამ ჩახვაშვილი, თამარ გოდერძიშვილი, ირაკლი ქართველიშვილი, ლალი ბრეკვაძე, კეთი მელვაძე, ნიკოლაოს კაცულასი, კონსტანტინოს ანაგნოსტოპულოსი, ლაშა ნოდია, ლიკა ქარდავას სტუმარი ნინო მაკასარაშვილი, მანენა მანჯგალაძე საქმიანების მორიგი რუბრიკით გვიერთდება. დილა საქმიანია ტელეპირველზე.
არჩევნებამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება პროცესი, რომელმაც მთელი ეს წინასწარი დრო თავის დღის წესრიგზე გადაიყვანა. ძალიან დიდი ფულის ამიზნია. დღეს ლეგალურ და საბიუჯეტო ხარჯების ნაწილზე გავაკეთებ შესავალს. ცოტას ვიდრე სტუმარს წარვადგენდე. ცენტრალური საარჩევნო კომისიის 10 აგვისტოს დადგენილების მიხედვით საპრეზიდენტო არჩევნების ჩატარებისათვის სახელმწიფოს მიერ 42.667.518 ლარია გამოყოფილი. აქედან 32 მილიონ ლარზე მეტი არჩევნების ჩატარებას მოხმარდება კონკრეტულად. არჩევნებისათვის მოხელეთა გადამზადებისთვის კი 1.190.617 ლარი იყო განსაზღვრული. საარჩევნო სუბიექტების სატელევიზიო რეკლამის განთავსებისათვის ხარჯი 2 მილიონს აჭარბებს. ამავე დადგენილების თანახმად საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენელთა დაფინანსებისთვის 7.238.000 ლარია გათვალისწინებული და მიმდინარე წლის 8 იანვარს საკანონმდებლო მაცნეში გამოქვეყნებულ დადგენილებაში პირდაპირ ნათქვამი იყო, რომ CSGO 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე 39.116.784 ლარს დახარჯავდა. ეს წინასწარ მონაცემებს შესაძლოა ცხადია მეორე ტურის ხარჯის დაემატოს თუ და ასეთი რამ ხდება და მოხდა, ყველაფერი ამოსაოდნელი. ამასაც ვნახავთ და თუ რაღაცა არის იქაც ხარჯები გამჭვირვალეა და ყველაფერს ცხადია კაპიკ დავითვლით და მოგახსენებთ. ხო, ეს საინტერესო ნაწილი იქნება. 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებამდე 24 დღეა დარჩენილი. ვიდრე ხარჯებს დავეთვლიდეთ, საქმიანი დილა დაინტერესდა, რა სამუშაოს ასრულებს CSGO ამომრჩეველთა ინფორმირებულობის გაზრდისათვის. თათია ჩაფიჩაძე ამბის მოსაკითხად საოლქო საარჩევნო კომისიას ესტუმრა, რა დახვდა იქ, ამას უკვე სიუჟეტით მოგვეყვება. ირაკლიბინა კინწურაშვილი. ძალიან კარგი. ჩვენ ვართ ნომერ 7 საარჩევნო უბნის კომისიის წევრები, გადმოგცემთ ბარათს და აგრეთვე გადმოგცემთ CSGO-ს თავმჯდომარის თამარ ჟვანიას მიმართვას. CSGO მოქალაქეთა ინფორმირებულობის გაზრდის მიზნით წინა საარჩევნო აქტივობები დაიწყო. მთელი საქართველოს მასშტაბით კომისიის წევრები საინფორმაციო ბარათებს 28 სექტემბრიდან არიგებენ. მათი ინფორმაციით მოქალაქეთა ინტერესი 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებთან მიმართებით საკმაოდ მაღალია. 28 სექტემბერს 3627 საარჩევნო უბანმა უკვე დაიწყო ამომრჩეველთა ბარათების დარიგება. ბარათების საშუალებით მოქალაქეები შეძლებენ რომ მიიღონ ინფორმაცია თავიანთ საარჩევნო უბანზე და საჭიროების შემთხვევაში შეიტანონ ცვლილება საარჩევნო ციებში. აქედან გამომდინარე საარჩევნო ადმინისტრაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მოქალაქეების ჩართულობა და მათი ნების გამოვლენა კენჭისყრის დღეს. ჩვენ მუშაობთ თქვენთვის. ჯერთი დაინტერესებული არიან სად უნდა მისცენ ხმა, სად უნდა მოვიდნენ რა მისამართზე და რა ადგილზე. აინტერესებთ ყველანაირი პირობები, რა როგორ უნდა ჩატარდეს, რა პროცედურები უნდა გაიარონ, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ხელი შევუწყოთ, გავარკვიოთ, საქმის კურსში ჩავაყენოთ, პრობლემები მოუხსნათ მაქსიმალურად. რასთავარია უბანი დია ყოველ დღე ნებისმიერ ამომრჩეველს ველოდებით ყოველთვის. აღსანიშნავია, რომ წლევანდელ საპრეზიდენტო არჩევნებში პირველად მონაწილეობის უფლება დამატებით 45,000-ზე მეტ მოქალაქეს ეძლევა. სწორედ მათი არჩევნებში ჩართვის მიზნით ყველა მათგანმა CSGO-ს თავმჯდომარისგან პირადი მიმართვა მიიღო. ჩემს როგორც მოქალაქისთვის მნიშვნელოვანი და სასიამოვნოა როგორც საარჩევნო ბარათის, ასევე CSGO-ს თავმჯდომარის მიმართვის მიღება, რომლებიც განკუთვნილია ჩვენთვის ვინც ვიღებთ პირველ მონაწილეობას არჩევნებზე. და ეს ჩემთვის არის მეტი мотиваცია, რომ მივიდი არჩევნებზე და დავაფიქსირო ჩემი არჩევანი. მთელი საქართველოს მასშტაბით წლევანდელი არჩევნებისთვის 73 საარჩევნო ოლქი და 3627 უბანია მოწყობილი. ამომრჩევლებს საარჩევნო სიებში არსებულ უზუსტობასთან დაკავშირებით ცვლილებების განხორციელების შესაძლებლობა 10 ოქტომბრამდე ექნებათ. გიორგი შარაბიძეა ჩვენი სტუმარი, ანა, ჩემი სეხნია და მე წარვადგენ საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე, მივესალმები მას. დილამშვიდობის. ბევრი სიახლეის ფონზე ვიდრე გადავალთ, რომელსაც CSGO წელს შესთავაზებს და გვაინტერესებს საქმიან მაყურებელს ამ თემაზე, ამ ბარათთან დაკავშირებით, ბატონო გიორგი, რატომ მიულა ბარათი? აი, მაინდა-მაინც თან პირველ ამომრჩეველს, როგორც რესპონდენტი საუბრობდა, რომ ეს მეტი мотиваციისთვის მან თავისებურად ახსნა. გაქვთ თუ არა თქვენ ეს? რა თქმა უნდა. უპირველეს ყოვლისა, მოგესალმებით, სასიამოვნოა თქვენთან ერთად ამ ძალიან საინტერესო გადაცემაში მონაწილეობა. რაც შეეხება ამ ბარათს და ახალგაზრდების ჩართულობას, მოგეხსენებათ, ეს არ არის ახალი, რომ ყოველი არჩევნების შემდეგ საარჩევნო ადმინისტრაცია აკეთებს ანალიზს. ყველა კვლევის, ყველა დასკვნის და საერთოდ გლობალურ ანალიზს რა მოხდა არჩევნებში, როგორ იყო
და რა უნდა დაიგეგმოს მომავალში. შესაბამისად მუნიციპალური არჩევნების, შარშანდელი არჩევნების შემდგომ ჩვენ დავინტერესდით NDI-ის კვლევების, ასე ვთქვათ, ერთგვარად შიდა კვლევით, როგორ მონაწილეობს სამორჩეველი, რა ასაკის სამორჩეველი როგორ მონაწილეობს. მოგეხსენებათ, ჩვენ არა გვაქვს ელექტრონული ვერიფიკაცია სიების, რომ სიებიდან პირდაპირ მივცეთ დავალება და ამოვიღოთ ასეთი აქტივობები, ამიტომაც ასეთ შემთხვევაში ძალიან გვეხმარება ხოლმე კვლევები. შევისწავლეთ ეს კვლევები და აღმოჩნდა, რომ 2012 წლიდან ვიდრე და ბოლო არჩევნებამდე არის კლება 35 წლის ასაკამდე ამომრჩევლის აქტივობისა. ეს არის მნიშვნელოვანი ინფორმაცია ერთის მხრივ, ეს არ არის, ასე ვთქვათ, ეს ძალიან ბევრ ფაქტორზე შეიძლება იყოს დამოკიდებული, მაგრამ ამავე დროს ისიც უნდა ვთქვათ, რომ არჩევნებში გამოცხადების პროცენტი დრამატულად არ კლებულობს ამორჩევლის. ვინაიდან ამ სეგმენტში ჩვენ დავინახეთ ერთგვარი კლება, ტენდენცია, ამის გამო ჩვენ ამ არჩევნებისთვის ტრადიციულ ჩვენ საგანმანათლებლო პროექტებს, როგორც არის ახალგაზრდებისთვის, მაგალითად, საზაფხულო სკოლა, საუნივერსიტეტო კურსები, საჯარო სკოლებში კურსები, კი ბატონო, გრანტები, რომელსაც ჩვენ გავცემთ არასამთავრობო ორგანიზაციებზე ამომრჩეველთა ინფორმირებისთვის, ჩვენ ცალკე სეგმენტად გამოვყავით დამატებით ის, რომ დამატებითი мотиваციისთვის ამ ახალგაზრდებს, ვინც პირველად მონაწილეობს არჩევნებში, მისვლოდა თავმჯდომარის მიმართვა, რაც ერთგვარად мотиваციაა, მოკლე ახსნა იმისთვის, თუ რა არის არჩევნები, რა პროცესია ეს და რა სოციალური მოვლენა ახალგაზრდა ადამიანისთვის, მე მაგალითად მახსოვს პირველად როცა წავედი არჩევნებზე. შეიძლება ყველა შემდეგი დანარჩენი აღარ მახსოვს ასე დეტალურად, მაგრამ ის პირველი ემოცია განცდა, რომ შენ მონაწილეობ შენი ქვეყნის მომავლის განსაზღვრაში, მე ვფიქრობ არის მნიშვნელოვანი და სწორედ ეს არის მოკლედ ახსნილი ამ საინფორმაციო ბარათში. და მაინც ის პირველი კითხვა ნაუკვეთსავად რა არის აი ამ არჩევნების განსხვავება კონკრეტულად 2018 წლის სხვა არჩევნებისგან პირადად თქვენთვის, როგორც ერთ-ერთი ხელმძღვანელისთვის CESCO-ი და იმავდროულად რა სიახლეები შეგიძლიათ გამოყოთ, რითაც 2018 წელს CESCO და მთელი მენეჯმენტი ხვდებით წლევანდელ არჩევნებს. დიდი მადლობა კითხვისთვის. პირველ ყოვლისა უნდა ვთქვა, რომ როგორც ამ დარგის პროფესიონალი არც ერთი არჩევნები არ გავს ერთმანეთს. ყოველთვის არის თითქოს ეს ძალიან კონსერვატიული პროცესია. ბიულეტენი, შემოხაზვა, დათვლა, შედეგი. მაგრამ ეს იმდენად განსხვავდება ყოველთვის. იგივეა ბატონ გიორგი ფასიანი უფასო. ხო, მაგრამ იმდენად განსხვავდება შინაარსობრივად ერთმანეთისგან, რომ ამაზე სწორედ ამიტომ ვაკეთებთ ყოველი არჩევნების შემდეგ ანალიზს, რომ ყოველთვის არის რაღაც ახალი, რომელსაც ჭირდება პასუხი. ახალი გამოწვევა, რომელსაც შემდეგ არჩევნებზე აუცილებლად დაჭირდება პასუხი. რაც შეეხება სიახლეებს, ჩვენ რაღაცნაირად დავისახეთ ყოველი ახალი არჩევნების წინ საარჩევნო ადმინისტრაციამ, რომ არც ერთი არჩევნები არ დავტოვოთ სიახლის გარეშე. 2016 წლიდან ხა საუბარი იყო სიების გადამოწმებაზე თქვენ სიუჟეტში. 2016 წლიდან ჩვენ ამორჩეველს შევთავაზეთ უნიკალური, ესე ვთქვათ, სერვისები, რომელიც აქამდე არასდროს არ ყოფილა. ეს არის ტელეფონებში, პლანშეტებში, გადახდის აპარატებში ჩამონტაჟებული სიები, სადაც შეგეძლოთ შეგემოწმებინათ თქვენი თავი და დღემდე, რა თქმა უნდა, 10 ოქტომბრამდე ყველა ამორჩეველს აქვს საშუალება გამოიყენოს ეს სერვისები. მე გეტყვით თქვენ, რომ სერვისების დანერგვიდან 2 მილიონამდე ჩვენ ამორჩეველმა უკვე ისერგებლა. ამით და იმიტომაც არის ეს მნიშვნელოვანი, რომ საარჩევნო სიებთან დაკავშირებით თუ ნახავთ, სანდოობა გაცილებით გაიზარდა, ვიდრე ბოლო არჩევნებით, ბოლო წლების წინ. ეს არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა. რაც შეეხება წელს, ჩვენ ჯერ კიდევ 17 წლის მუნიციპალურ არჩევნებზე დავტესტეთ, შემდეგ შუალედურ არჩევნებზე კიდევ უფრო მივუმატეთ. ეს გახლავთ უნიკალური სერვისი, რომელიც მსოფლიოში ბევრ ადმინისტრაციას არ აქვს, ეს არის რეგისტრაციების ონლაინ სივრცე. რაც ძალიან რთული პრობლემა იყო, ერთის მხრივ სუბიექტების რეგისტრაცია, მეორეს მხრივ სადამკვირვებლო ორგანიზაციების რეგისტრაცია, მათი დამკვირვებლების რეგისტრაცია, იმიტომ რომ ეს მოითხოვდა უამრავ რესურსს, როგორც ადმინისტრაციის მხრიდან, ისე დასარეგისტრირებული სუბიექტების მხრიდან. ეს იყო პირადობის მოწმობის ასლები, წომარა დოკუმენტები და ასე შემდეგ. ჩვენ შევქმნით უნიკალური სივრცე, როდესაც რეგისტრირდება ორგანიზაცია, კანდიდატი, პარტია, მას ეძლევა უნიკალური კოდი და ის საკუთარი ოფისიდან უკავშირდება საარჩევნო ადმინისტრაციას და ყველაფერს აკეთებს საკუთარ ოფისში. იქნება ეს კომისიებში წევრების დანიშვნა. იცით რომ 4 პარტიას აქვს ეს უფლება დანიშნოს საუბნო, საოლქო და CESCO-ში კომისიის წევრები. იქნება ეს კომისიების დანიშვნა, წარმომადგენლების დანიშვნა. თითო უბანზე, თითო სუბიექტს აქვს 2. და ეს ელექტრონულად შეუძლია ყველაფერი. ელექტრონულად ინიშნება, არავით არის ქაღალდი, არავით არის ოფისებში მისვლა, ყველაფერი ეს ხდება ელექტრონული ურთიერთობის საშუალებით. წელს უკვე ეს შესაძლებელია.
სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან მიმართებაში და უამრავი ადამიანი სარგებლობს უკვე ამ სერვისით და მინდა ვთქვა რომ ჩვენ გავაგრძელებთ ამ ასე ვთქვათ ონლაინ სივრცის მოდერნიზაციას და ხვეწას იმისთვის რომ შემდეგი არჩევნებისთვის უკვე მედია საშუალებების რეგისტრაცია შეიძლებაოდეს ონლაინ და საერთაშორისო დამკვირვებლების რეგისტრაცია ონლაინ. ალბათ გადაირევა მთელი ამ პროცესის განმავლობაში თქვენ თითქმის ყველა ის თემა ჩამოთვალეთ, რომელიც წლების განმავლობაში ქართული მედიისათვის ჩემი გადმოსახედიდან რაც მიმუშავია, იყო ხოლმე მთავარი კითხვის ნიშნების დამტოვებელი და ერთ-ერთი თემა, რომელიც უკავშირდება უსაფრთხოებას, ბიულეტენების და ამომრჩევლების უბანთან დაკავშირებით არ გვიხსენებია. ამ ნაწილში რამე ცვლილება არის თუ არა, სიებთან დაკავშირებით თქვენ თქვით რომ იკლო და იკლო მათ შორის ამბებაც იმასთან დაკავშირებით, როცა უბანზე მისულ ადამიანებს საკუთარი თავი ან არ ხვდებოდათ, ან მის ბინაში სხვა თუ სხვა ადამიანი ხვდებოდათ, მაგრამ არ არის ბოლომდე ამოფრული. მეორეს მხრივ, უსაფრთხოების თემა არის კიდევ ერთი საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც მაინტერესებს თუ აქვს ცესკოს ამ ნაწილში წელს რამე შეთავაზებული ამორჩევისთვის. რა თქმა უნდა. ისე მოკლედ სიებზე ვიტყვი რომ ამ ბოლო წლების მანძილზე სიებთან დაკავშირებით საჩივარი არის 0 და ეს თავისთავად მაჩვენებელია, იმიტომ რომ ეს სიები ჩაკეტილი კი არ არის. იმიტომ რომ არ იწერება უბრალოდ საჩევრები თუ არ არის პრობლემა, იმიტომ რომ გამჭირვალეა. გეტყვით რატომ? ეს სია ჩაკეტილი ინფორმაცია არ არის. ყველა ჩართულ რეგისტრირებულ პარტიას, სადამკვირვებლო ორგანიზაციას აქვს იგივე სია, გარდა პერსონალური მონაცემისა, რაც გვაქვს ჩვენ. შესაბამისად, ამის მონიტორინგი შეიძლება მთელი წლის მანძილზე. ამასთან დაკავშირებით არანაირი პრობლემა არ არის. ეს უდავოდ დიდი მიღწევაა. რაც შეეხება თქვენს კითხვას, ჯერ კიდევ 2016 წელს შუალედური არჩევნების ცნობილი მოვლენების შემდეგ ჩვენ კაფიოდ დავინახეთ საჭიროება იმისი, რომ გამჭირვალედ და ღიად შემუშავდეს არჩევნების და უსაფრთხოების საერთაშორისო სტანდარტის დამაკმაყოფილებელი დოკუმენტაცია და ტრენინგ პროგრამები საქართველოში. არჩევნები და უსაფრთხოება ეს გახლავთ უნიშნულოვანესი საერთაშორისო სტანდარტი და 2016 წლიდან ჩვენ დავიწყეთ სრულიად ახლებული მიდგომა ამ საკითხისადმი. ეს იყო გამჭირვალე პროცესი. უცხოელი ექსპერტების დახმარებით ჩვენ შევძელით და შევქმნით მემორანდუმი შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და ამ მემორანდუმის ფარგლებში ჩაიშალა იწერა სპეციალური ტრენინგ მოდული, რასაც ქვია არჩევნები და უსაფრთხოება, როცა ერთის მხრივ საარჩევნო ადმინისტრატორმა ზუსტად იცის, რა არის მისი უფლებამოსილება საარჩევნო უბანში და როდის უნდა გამოიძახოს პოლიცია, ხოლო მეორეს მხრივ პოლიციამ ზუსტად იცის, რა არის მისი უფლებამოსილება, რომ ისე და იმგვარად არ ჩაერიოს პროცესებში, რომ ეს იყოს აღქმული როგორც უსაფრთხოების ეს ანუ საგანგებო თქვა ჯგუფი მუშაობს შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, რომელთან თქვენ გაქვთ უშუალო კონტაქტი თუ თლიანი უწყება არის ამ მე ალბათ ცნობილია რომ ყოველი არჩევნების წინ შინაგან საქმეთა მინისტრი გამოსცემს ბრძანებას საკუთარი უწყების მიმართ, სწორედ ამ ბრძანებას და ტრენინგ მოდულზე ერთად არის ნამუშევარი. ანუ იმის თქმა მინდა რომ ეს პრინციპები ჩამოყალიბებულია მემორანდუმში. შემდეგ ერთობლივი ჯგუფი ატრენინგებს როგორც პოლიციელებს, ისე საარჩევნო ადმინისტრატორებს. ამ შემთხვევაში სპეციალური ტრენინგ მოდული შეიქმნა, სხვა შორის რომელმაც 2016 წელს, 2017 წელს მაპატიეთ რო არ შემეშალოს, მიიღო საერთაშორისო ჯილდო ისეთი დონის აღიარება ჰპოვა ამ მოდულმა. შესაბამისად, ეს პროცესი გაგრძელდა 2017 წელსაც და ეხლა ხანს ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად განვაახლეთ მემორანდუმი მის აკადემიასთან და შესაბამის ასე თქვა კომპეტენტურ ტრენერებთან ერთად ჩვენი სწავლების ცენტრი დღესაც მუშაობს იმისთვის, რომ ყველა ჩართულ მხარეს, ასევე საარჩევნო ადმინისტრაციის წევრებს და რაც თავარია პოლიციის წევრებს მიეწოდოთ ერთგვაროვანი ინფორმაცია, რა არის მათი უფლებამოსილება, როგორია მათი ასე თქვა ქცევის წესი და როგორ უნდა მოიქცნენ ისინი არჩევნების დღეს. წარმატებულ არჩევნებს გისურვებთ. მადლობა დიდი. ჩვენს და მთელ საქართველოს. მე ჩემ ქართულ ოცნებას გაგანდობთ. ძალიან. მე მაქვს სურვილი, იმედი და ოცნება, რომ თქვენთან ერთად ამ სტუდიაში, ან უკეთესში, წარვადგინო ელექტრონული ხმის მიცემის პროცედურები ბლოკჩეინ ტექნოლოგიებზე დახმობით და ამდაგვარი. საინტერესო თემა, მაგაზე საქართველოს ადმინისტრაცია მუშაობს ისე, რომ ჯერჯერობით ეს ფლად ასე ცნობილი არ არის. თუ გახსოვთ თქვენ საიში შუალედურ არჩევნებზე ჩვენ ჩავატარეთ პატარა ექსპერიმენტი და ელექტრონული ხმის დათვლის საშუალებებით ჩავატარეთ არჩევნები. ძალიან საინტერესო ექსპერიმენტია და მომავალში დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ ესე თქვა თაობას და ადმინისტრატორებს ეს მაგალითი ძალიან გადაგვარდება. სხვა დროს დაუბრუნდეთ ერთ თემას ბატონ გიორგი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის გიორგი შარაბიძეს, საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილეს. რეკლამა არის საქმიანი დილის ეთერში, მეტი შემოსავლები BMG-ს და TV-ს. აბა, BMG-ს ვებგვერდს გადავხედოთ ამ ხანაგებო.
პრემიერ-მინისტრის დავალება სამინისტროებს ყველა მნიშვნელოვან რეიტინგში ტოპ 5-ში. იმედია მოთხოვნა შესრულებაზეც ანალოგიური იქნება. მომავალი წლის 1 იანვრიდან 34 სახელმწიფოს მოქალაქეები შეძლებენ კომპანიების და საბანკო ანგარიშების ონლაინ რეგისტრაციას. ბახტაძე ახალ ინიციატივას ხელახლა უკვე ბიზნესთან აანონსებს. ომეგა ჯგუფის განცხადებები ტყუილზეა დაფუძნებული. აი ამას აცხადებს საქართველოს ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი. ომეგაზე უმბნობს ასევე ბიზნეს ომბუდსმენიც და აცხადებს, რომ კომპანიის მთავარი მიზანია გადასახადები არ გადაიხადოს, ან ეს თემა გადაიტანოს პოლიტიკურ სიბრტყეში თუ ჭრილში. ბიზნესის თავისუფლების ინდექსი არის ძალიან მაღალი. ამას აცხადებს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ირაკლი ასლანიშვილი და მობილური ოპერატორების საცალო შემოსავლები კი სრულიად ახალ რეკორდებს ამყარებს. კომუნიკაციების კომისიის ცნობით 5 მობილური ოპერატორის ჯამურმა საცალო შემოსავალმა 2018 წლის აგვისტოში 44 მილიონ ლარს გადააჭარბა და წლიური ზრდა 2.5 მილიონი ლარია. სხვათა შორის შემოსავლის თითქმის 47% მაქტიკომზე მოდის. სექტემბერში სამომხმარებლო საქონლისა და მომსახურების ფასების დონე 0.3%-ით გაიზარდა, წლიურმა ინფლაციამ 2.7 შეადგინა, რაც ბოლო წელიწადში სამომხმარებლო პროდუქციაზე 2.7%-ით პროდუქციის გაძვირებას ნიშნავს. არასდროს ჩვენ არ ცვლილებებს პოლიტიკაში, ეკონომიკურ პოლიტიკაში თუ არ გავდივართ კონსულტაციებს ბიზნეს წრეებთან, მამისად აუცილებლად ეს მიდგომა გაგრძელდება ყველა სხვა ინიციატივასთან დაკავშირებით. ხო, ვიცი რა და ზედმეტად კარგად ვიცნობ თითქმის ყველა ბიზნეს გაერთიანების თუ ასოციაციის მუშაობის სტილს და ამგვარ შეხვედრებზე ბიზნესმენების პოზიციის დაფიქსირების შესაძლებლობებს ან და უნარებს, მერწმუნეთ რთული იქნებოდა შეგეტანა ეჭვი პრემიერ-მინისტრის ამ განცხადებაში. თუმცა შედარებით ამნეზიურებისთვის და ესეთებიც ხშირად ესწრებიან შეხვედრებს მთავრობის წევრებთან, ზოგიერთი ბიზნესმენებიც არიან, შევახსენებ რა მოყვა გადაწყვეტილებას, რომელიც აგვისტოს თვეში ფინანსთა მინისტრმა გამოსცა. ეს იყო ავტოსანტრანსპორტო საშუალებებით ხორბლის და სიმინდის გადაზიდვის აკრძალვა. მიღმა იმისა, რომ დაფიქსირდა საკმაოდ სერიოზული პროტესტი 4 დღის განმავლობაში სრულად და ფაქტიურად პარალიზებული იყო გეზი და ეს ცალსახად იყო არამხოლოდ ცუდი კომუნიკაციის, არამედ გაცილებით და სხვა მიზნით მიღებული გადაწყვეტილება. კომუნიკაცია ბიზნეს სექტორთან იყო ნულოვანი, 0. და არგუმენტები მთავრობის მხრიდან ამ გადაწყვეტილების გამართლებასთან დაკავშირებით უარესი, რომლითაც მხოლოდ გამყარებული იყო აზრი ამ გადაწყვეტილების საეჭვო დანიშნულების შესახებ. მე პირადად ვფლობ ინფორმაციას, რომ ეს არ იყო ცალსახად ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილება და ეს თემა და ინიციატივა ასეთი განკარგულების გამოცემისა მოდიოდა პირადად პრემიერ-მინისტრისგან. თემა ამ ეტაპზე გადავადებულია 1 წლით, მაგრამ ვიდრე ამ თემას და ამ ფორმით დაუბრუნდებოდეს მთავრობა, არც თქვენ და არც იმ მთავრობას 1 წლის მერე რომ იქნება არაფერი ეთკინოს. თუმცა გასახსენებლად კვლავ და ამნეზირებულებისთვის ეგრეთ ბევრი არიან, იმასაც გეტყვით, რომ უახლოესი წარსულიდან ეს არის საუკეთესო მაგალითი, როგორ შეიძლება დააზიანოს ქვეყანა და ბიზნესი ერთმა არც თუ წინდახედულმა გადაწყვეტილებამ და ამ პირობებში, როცა ბიზნეს ამ თემაზე არ ესაუბრები. არც წინასწარ და არც შემდგომ. მაქვს თუ არა სხვა მაგალითები ბიზნესთან ნაკლები კომუნიკაციისა? დიახ, მაქვს და ამაზე სხვადნოს. და ბიზნესის იგნორის ამგვარი მაგალითები ეხება უკვე საფინანსო სექტორს და ამაზე კი სხვა დროს როგორც გითხარით. ანა, გავიგზელდა მორიგი პროლოგი, შენი ჯერია და ველით უფრო დეტალურ სიახლეებს ბიზნესისა და ეკონომიკის სფეროდან. შევეცდები გერგი, რომ ყველა დაანონსებული თემა ამ ბლოკში მაყურებელს მოკლედ გავაცნო და მოკლედ ვიწყებთ. მამუკა ბახტაძისა და საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებთან შეხვედრაზე მედიის ინტერესის საგანი დღეს ერთი იყო. არის თუ არა ზეწოლა ბიზნეს და ხელისუფლების მხრიდან, რაზეც ბოლო რამდენიმე დღე აქტიურად საუბრობს ომეგა ჯგუფის დაფუძნებელი ზაზა ოქუაშვილი. შეხვედრაზე, რომელსაც 70-მდე კომპანიის წარმომადგენელი ესწრებოდა, ბიზნესმა მსგავსი
შემთხვევები უბრალოდ ვერ გაიხსნება. კერძო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ხელისუფლების მხრიდან ბიზნესის ეწოლაზე მათ არაფერი სვენიათ. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ უშუალოდ შეხვედრას და საქართველოს პრემიერ-მინისტრთან დასმულ კითხვებთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრის რანგში ბიზნესთან გამართულ პირველ შეხვედრაზე მამუკა ბახტაძემ გადაწყვიტა აქცენტით დაგეგმილ რეფორმებზე გაემახვილებინა. ის ამბობს, რომ ქვეყანაში საერთაშორისო სავაჭრო პალატის საარბიტრაჟო სასამართლო შეიქმნება, ამასთან დაგეგმილია რეფორმა, რომელიც უცხოურ კომპანიებს საქართველოში ელექტრონულად დარეგისტრირების შესაძლებლობას მისცემს. ბახტაძემ ყურადღება საქართველოს პოზიციაზე საერთაშორისო რეიტინგებშიც გაამახვილა და აღნიშნავს, რომ საქართველო ყველა საერთაშორისო რეიტინგის ტოპ 5-ში უნდა შევიდეს და შესაბამისი დავალებები უწყებებს უკვე მიღებული აქვთ. რაც შეეხება ბიზნესის მხრიდან პრემიერთან დასმულ საკითხებს, აღმოჩნდა, რომ საუბარი შეეხო საფინანსო რეგულაციებს, რომელიც საბანკო და მიკროსაფინანსო მიმართულებით ამოქმედებულია ან უნდა ამოქმედეს. ბიზნეს ომბუდსმენის ინფორმაციით კი კერძო სექტორმა დააყენა შრომის ინსპექციის მიმართულებით გარკვეული პრობლემური საკითხებიც. ის მხრიდან პრემიერთან დასმულ კითხვებზე აღმოჩნდა, რომ საუბარი საფინანსო რეგულაციებზეც იყო, საბანკო და მიკროსაფინანსო მიმართულებით ამოქმედებული ან უნდა ამოქმედდეს. ბიზნეს ომბუდსმენი აღნიშნავს, რომ კერძო სექტორმა, როგორც უკვე ვთქვი, შრომის ინსპექციაზე გაამახვილა განსაკუთრებული ყურადღება და სწორედ ეს იყო ერთ-ერთ პრობლემურ საკითხად დასახელებული. მხოლოდ, ასე ვთქვათ, კარგი კლიმატი და თავისუფალი, ასე ვთქვათ, საინვესტიციო გარემო საკმარისი არ არის. აქ სჭირდება მთავრობისა და კერძო ბიზნესის ინტენსიური მუშაობა, რომ ეს ინვესტიციები იყოს, ასე ვთქვათ, შემდგარი და ეკონომიკურად მიზანშეწონილი. აქედან გამომდინარე, რომ ენერგეტიკა არის გრძელვადიანი ინვესტიცია, ეს არის აწლეულების ინვესტიცია და ინვესტორს თუ არ ექნება გარანტია, რომ იმ ელექტროენერგიას, იმ ხესით, რომელსაც ააშენებს, გაყიდის, ბუნებრივია ის ინვესტიციას არ განახორციელებს. ამიტომ ჩვენი მიზანი არის, რომ შექმნათ ისეთი საინვესტიციო გარემო, რომ ინვესტორებს კონდეთ ძალიან დიდი мотиваცია, რომ მიიღონ მონაწილეობა ჩვენ ელექტროობიექტების მშენებლობაში. რეგულაციებს რაც შეეხება, ზოგი რეგულაცია შეიძლება იყოს მტკივნეული, ზოგი შეიძლება იყოს მოითხოვდეს დროს ადაპტირებისთვის. ალბათ უფრო მნიშვნელოვანი იქნება დამატებითი კონსულტაციები, მე როგორც ვიცი, რომბანკმაც გააჟღერა, რომ ექნება დამატებითი კონსულტაციების სექტორთან. ზოგადად ალბათ ეროვნული ბანკის ჩართულობის ხარისხი სექტორთან და ბიზნეს სექტორთან მუშაობის პერიოდში ალბათ უფრო მეტად ასამაღლებელია და გასაუმჯობესებელია. იყო საუბარი შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონთან დაკავშირებით, იყო საუბარი უცხოელებს მიწის გასხვისებასთან დაკავშირებით, იყო საუბარი თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონთან დაკავშირებით, იყო ძალიან ბევრი კონკრეტული кейსი, რომლებიც კონკრეტულ კომპანიებს გააჩნიათ სხვადასხვა უწყებებთან მიმართებაში. იყო ენერგეტიკულ საკითხებზე საუბარი და იყო გარკვეული იმ რეგულაციებზე, რომლებიც დაგეგმილია ქვეყანაში, ზოგი ევროპასთან ვალდებულებების ნაწილში, ზოგი იმ პოლიტიკის ნაწილში, რომელიც გაცხადებულია ქვეყნის ხელისუფლების მიერ. საინვესტიციო გარემო გეოპლანტის სამეთვალყურო საბჭოს წევრმა და მამუკა ხაზარაძის ბიზნეს პარტნიორმა შეაფასა. ბობმაიერს რა თქმა უნდა ვკითხეთ, რას ფიქრობს ის ქვეყანაში არსებულ საინვესტიციო გარემოსთან ერთად საბანკო რეგულაციებზეც. ის ამბობს, რომ ქართული საბანკო სისტემა მეტად სანდოა, ვიდრე ის სხვა ევროპულ ქვეყნებში. ამ მომენტისთვის ძალიან კარგია ქვეყანაში არსებული საინვესტიციო გარემო. მე ვგულისხმობ, საქართველოში 1992 წლიდან ვარ. ბადრი ჯაფარიძესთან და მამუკა ხაზარაძესთან ერთად საკმაოდ ბევრი ლოკალური ინვესტიცია განვახორციელე. ამ პერიოდში საქართველოში მდგომარეობა საკმაოდ ცუდი იყო. თუმცა ბოლო 10 წელიწადში გაუმჯობესდა მნიშვნელოვნად და საქართველოს ეკონომიკა იზრდება. საინვესტიციო გარემო კი იდეალურია. რაც შეეხება საქართველოში საბანკო რეგულაციებს, ამ მიმართულებით რეგულაციები უკეთესია, ვიდრე ის ევროპაში და ამერიკაშია. საქართველოს ეროვნული ბანკი საკმაოდ კონსერვატიულია, რაც ძალიან კარგი შედეგია. შედეგად ქართული საბანკო სისტემა მეტად სოლიდური და უსაფრთხოა, ვიდრე სხვა ევროპული ქვეყნების, ასევე ვიდრე ჩემ ქვეყანაში. გულისხმობ ჰოლანდიას. შეიძლება ითქვას, რომ დღეს ბევრ ქვეყანაში ბანკებს ვერ ენდობი, მაგრამ საქართველოს საბანკო სისტემით მეტად სანდოა. ნავტობ კომპანია ფრეგომ კი ახალი ავტოგასამართის სადგური გახსნა. ის რიგით 65-ია, რითაც კომპანიამ გაფართოების ძირითადი ფაზა დაასრულა. სად განთავსდება ახალი ობიექტი და რა პროდუქტებს შესთავაზეს? ის მომხმარებელს ლევან თაღიაშვილი მოგუყვება.
ნავთობკომპანია ფრეგოს რიგით 65 ავტოგასამართსადგური ავლაბარში, წურწუმიასა და ირბახის ქუჩის გადაკვეთაზე გაიხსნა. ის მომხმარებლებს რამდენიმე სახის პროდუქტს შესთავაზებს, მათ შორის ევრო 5 სტანდარტის შესაბამის საწოლს. დღეს ნავთობკომპანია ფრეგომ რიგით 65 ავტოგასამართსადგური გახსნა. ეს არის წურწუმიას ქუჩა, ადგილმდებარეობა არის სამების საკადასტრო ტაძრის მიმდებარე ტერიტორია და საკმაოდ ხელსაყრელი ლოკაცია ჩვენი მომხმარებლისთვის. გვაქვს ამ ეტაპზე 5 პროდუქტი, 3 ტიპის რეგულარის, ანუ ბენზინის ტიპის საწვავი და 2 დიზელი. ერთი არის ჩვეულებრივი სტანდარტული დიზელი და ერთი არის ბიოდიზელი, რომელსაც მოგეხსენებათ ამ ბოლო დროს ძალიან დიდი აჟიოტაჟი იყო, ამ ტყად არის დიდი კამპანია იყო გაკეთებული და ბიოდიზელი ეს არის ეკოლოგიურად სუფთა საწვავი, ანუ მისი წვის შედეგად გამონაბოლქვში არ გამოდის მავნე მინარევები და მავნე ნიუტრიენტები, რაც საზიანოა ჩვენ ჯანმრთელობისთვის. ჩვენ კომპანიას რუსულობ წარმატებებს, მინდა გითხრათ, რომ ეს ავტოგასამართსადგური ამით ფაქტობრივად დამთავრდა განვითარების გაშლის ის ეტაპი, რაც ამ წელიწადს ჰქონდა დაგეგმილი. პრინციპში ლოკაციების მიმართულებით დავიმატებთ უახლოეს მომავალში კიდევ 2 ავტოგასამართსადგურს, ეს არის დედაქალაქი და დედაქალაქის მიმართულებით განვითარდებით. მომხმარებლებს უკვე 3 ოქტომბრიდან შეუძლიათ ისარგებლონ ფრეგოს საწვავით. გახსნის დღეს მათი რაოდენობა ბენზინის გასამართსადგურზე დილიდანვე შესამჩნევი იყო. ძალიან ხშირად ვაწყავ ფრეგოს საწვავს, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ზოგადად. ლოკაცია მომწონს, იმიტომ რომ სკოლასთან არის ახლოს და ხშირად მიწევს სკოლაში მოსვლა და ვულოცავ კიდევ ერთი ბენზინის გასამართის გახსნას და წარმატებას ვუსურვებ. ძალიან დიდი მადლობა სერვისისთვის. კომპანიის წარმომადგენლების თქმით, გაფართოების ძირითადი ფაზა დასრულებულია და დღეიდან ფრეგო სერვისის მეტად დახვეწაზე იზრუნებს. შაუბნელი 90-იანების ბოლოს ჯერ კიდევ მე რო მოდივარ იმ პერიოდიდან მოყოლები. ჯერ კიდევ 21 საუკუნის დადგომამდე თბილისში გამოჩენილმა მოდის სახლმა სახელი დავთანდილი თბილისსა და მთლიანად თელს დედაქალაქს მოდი ესე ვიტყვი სამკერვალო ფაბრიკის იმერეთის რიგი დიზაინერი ძალიან მალე გააცნო და იმაზე უფრო სწრაფად დაამახსოვრა მისი პერსონა. რთული მისახვედრი არ არის რომ პირველივე წინადადების შემდეგ ვინ გახდა დღევანდელი საქმიანობის რუბრიკის გმირი მანანა მანჯვალაძისთვის ეს ავთოცკვიტინიძეა, ავთანდილცკვიტინიძე და ანჩენისთვის ყოველფერთვის არსებობს მანანა მანჯვალაძე VMG-ში და მისი საქმიანობა. მან დილომშვიდობის. ავთო ჩემთვის და შენთვის ყოველთვის მოიაზრებოდა, სხვა შორის დამკვიდრებულის იყო ეს სახელი ჩვენი შეფასებების გარეშე, როგორც ერთ-ერთი ყველაზე self-made man. აი თუ კი რამე ვინმე გადის ამ კატეგორიაში, ეს ავთანდილცკვიტინიძეა. კი. რა განახლება გააკეთე მისი ისტორიის შექმნით, ანუ როგორი ავთო დაგვდა იმ წარმოსახვიდან მე და შენ რო ვიცნობ. ეს არის პირველი შემთხვევა, მე მგონი, აი მარტიდან ჩვენ დავიწყეთ ეს რუბრიკა, როცა შევეხეთ ამ სფეროს. იმიტომ რომ ძირითადად იყვნენ ჩვენი ბიზნეს და საქმიანი სახეების წარმომადგენლები სხვა სფეროში მომუშავე ადამიანები, ხო? ავთანდილის შესახებ აი ყველაფერი იცის. ამასთან წავიკითხე კიდევაც, რომ სკოლებში ჩაუტარებიათ გამოკითხვა, ვინ არის ავთანდილი და მიუწერიათ, რომ დიზაინერიო. ეხლა ეს თვითონ ავთოსაც უთხარი და ისე გაჩერდა, ვიცინო თუ ვიტიროთ ესეთი მომენტი. მისთვის ალბათ რა თქმა უნდა გასახარელი მომენტია, მაგრამ იმენად ცნობადია მისი სახელი გვარი ყველა თაობისთვის, რომელიც 90-იან წლებიდან მოდის, მაგრამ აი ზუსტად აი ამ თაობებმა არ იციან რა გზა გაიარა ამ ადამიანმა, საიდან დაიწყო და სად მივიდა. როგორ დასახა თავისი პირველი გეგმები, სად იჯდა, რომელი ფანჯრის რაფაზე, ასე ვთქვათ, და როგორ ოცნებობდა და სადამდე მოვიდა. ეს ერთი პატარა ოზურგეთელი ბიჭი. რომელიც ოცნებობდა ხატვაზე, მაგრამ ვერასდროს ვერ წარმოიდგენდა თუ მოდის ინდუსტრიაში შევიდა. მაშინ ესეთი ტერმინი მოდის ინდუსტრია საერთოდ არ არსებობდა თანაც, არც ინტერნეტი იყო. ბევრი რაღაც საერთოდ 90-იან წლების ბოლოს და 2000-იანებში გავიგეთ აი ამ სფერო და ტერმინების თვალსაზრისით. ამიტომ ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო
მისი ავთანდილის ანდერძი არსებობს, ხო, ჩვენ ავთანდილის თავგადასავალი დავარქით. მის აი ამ გავლილ გზას, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო გზა აქვს. ძალიან აი ესეთ ნაბიჯ განვითარებადი და რაც თავარია. დღეს არის რაღაც მწერვალზე ეს ადამიანი თავის სფეროში, მაგრამ არ ჩერდება. ხო, შეიძლება ამბობს კიდევაც რომ აი რომ გავჩერებულიყავი, არ ეხა უცებ დაუბერდებიო. და აი გრძნობს სხვა თაობის სუნთქვასაც, ზურგს უკან, რა თქმა უნდა, ესეც არის. მაგრამ მას აქვს იდეები, მას აქვს ძალიან საინტერესო ვითარდება. კი. აი სულ ბოლო პროექტი, რომელიც დღე-დღეზე დამთავრდება, ეს არის მისი ძალიან დიდი ფაბრიკა. დაახლოებით 70-80 მარტო მკერავი ეყოლება მას დასაქმებული აქ. ეს არის უკვე ის მასშტაბი, რაც შენ დაგვხვდა იმ პაუზის შემდეგ, ვიდრე მის პერსონასთან ქონდა ურთიერთობა. ნამდვილად ეს არის რაღაცა სრულიად სხვა მასშტაბზე გასვლა. სხვათა შორის ძალიან მიზანმიმართულად ვითარდება ის, თქვათ, საერთაშორისო ბაზარზე შედის, ხო? ძალიან ფიქრობს, შემდეგ დგამს ნაბიჯს. ადგილობრივ ბაზარზე როგორ ვითარდება? მე მაგალითად ხა არც ეს არ ყოფილა ესე ჩახედული ამ სფეროში, მაგრამ თურმე არსებობს კავკასიური თარგი. აი რა. განსაკუთრებით ქართველი ქალებისთვის, რაღაცა სხვა ფორმებია ქართულ ქალებს, ამას მოარგო ძალიან რთულია. და ამას დროულად დაიწყო მუშაობა მამაკაცის ხაზზე, სადაც იქნება ასევე კავკასიური თარგის მამაკაცის ხაზის ტანსაცმელი. ესეც სიახლეა მისთვის. ფიქრობს ასევე რომ დაიწყოს საბავშვო ხაზის განვითარება. ანუ გეგმები დაწყობილი აქვს ავთოს. და ახლებს ახლებს. სხვა შეიძლება ძალიან კარგი იყო, როდესაც გადაღებაზე მივიდოდი, ჩვენ შეგვხვდა რამდენიმე ადამიანი მის ლაბადაში, მაისურში და თქვა რომ ეს ხომ აქ მოხდება, აი უცხოეთში რომ ნახულობ ვიღაცას შეიძლება. საერთოდ სხვანაირად ამოტივა ზებედნიერება მისთვის. ავთანდილის რა? თავგადასავალი. ავთანდილის თავგადასავალი. მანანა მანჯგალაძის ავტორობით, საოცარი ავტორის და საოცარი გმირის ისტორია. მოდი ვნახოთ ავთანდილ ცხვირინძის მორიგი ისტორია, საქმიანები. ამ შენობაზე ზუსტად ისეყვება როგორც ახალი კაბის სტილზე, დიზაინზე, ფერსა და ფორმაზე, დეტალებსა და აქსესუარებზე. ეს მისი 2018 წლის ზამთრის კოლექციის ბოლო აკორდია. ჩემი საყვარელი ფერები გამოვიყენე, ანუ ნაცრისფრის და შავის დამოკიდებულება ერთმანეთთან და მინდოდა მთლიანი კონცეფცია შემეკრა. ეს იქნება წითელი. ახალი წლისთვის ავთანდილის ლაბორატორია, ახალი ოფისი, საწარმო, შოურუმებით, საწყობებით, სამკერვალოებით, ყველაფერი პოდიუმზე ერთად გამოვა და ეს იქნება ავთანდილის ყველაზე დიდი ჩვენება 25 წლის თავზე. ისე დროს ხდება ეს ყველაფერი, როცა უკვე ყველანაირად მზად ვარ ამისთვის. ანუ ბაზარიც, მეც მორალურად, ფსიქოლოგიურად, სტაფიც. მანამდე ალაგებს აწყობს, სადაც ხდებიან მისი გოგოები 70-მდე ქალბატონი დიდ სამკერვალოში. სად იქნება საწყობი მამაკაცის ხაზისთვის, ქალების ხაზი, ფეხსაცმელებიც შეინახავენ ქსოვილებს, სად იქნება ლიფტი, შოურუმი, სტაფის ოთახი თუ ოთახი დიზაინერებისათვის. როგორ და სად ადგამს იაპონიიდან ჩამოტანილ ტექნიკას, ჯერ ეს ყველაფერი თავში, ლესელიძის ძოლოფისა და ახალ ლაბორატორიაშია მიმოფანტული. მთელ სიგრძეზე ორ ხაზად იქნება, ანუ დაყოფილი ტრიკოტაჟის ხაზი, სამკერვალო ხაზი. აქ კუთხეებში განაწილდება ყველა კუთხეში სპეციალური უთოები, რომელიც ამუშავებს ამ ნაწარმს. თქვათ, იქ შემოწმდება მთლიანი ნაწარმი, ყველაფერი გადამოწმდება. ახლა აღარ ჩქარობს ძველებურად, ახლა წარმოდგენებით საკმაყოფილებს. მოსახდენი კი ისედაც იცის, რომ მოხდება. გურულ სიჩქარეს უკვე აკონტროლებს. ბოლო სართულზე იქნება. აი ესეთი ჭრელი ავთო, ცოტა გიჟი, რომ ვერ გაიზარდა, რა ვიცი, ამ ხელა კაცი ვარ და მინდა რომ ვიფიქრო, რომ აი როდის ვიქნება ესეთი დაღვინებული, სოლიდური პერანგში, ჰალსტუხში და გამოყვანილ პიჭაკში, ვერანაირად ვერ ხედავ ჩემთან. დიზაინერი ავთანდილ ცხვირინიძე. გადაახვევ დროს კადრებს ჩვენებებს მოდას და მიხვდები, რომ ყველაფერი დიდი ხნის წინ დაიწყო, როცა პატარა ოზურგეთელი ბიჭი საფერშლო და სპორტსკოლას შორის მდგარი სახლის ფაჯრის ძრაფაზე შემომჯდარი ოცნებობდა. თურმე ეს ოცნებები სულ გეგმები იყო. როცა ბებიას დაყვებოდა ძაფსახვე ფაბრიკაში, ვენერა მკერავთან მისულ დედას ეგრეთ წოდებულ პრიმერკაზე ურჩევდა სხვანაირი სილუეტის კაბა შეეკერა. ან როცა ფარდა ჩამოხსნა და ტილოს პერანგი შეკერა. მშობლები ეს სერიოზულად შეჯახდნენ ამ ყველაფერს, როცა უკვე მერხებზე ხატვა დავიწყე. შეშველი ქალები იყო ძირითადად, რომელიც მაშინდელი წიგნების ზეგავლენა იყო, დამრიგებელი, დაწყებითების სასწაული ქალი იყო რა, როზა არობელიძე.
თვითონაც შემოქმედი იყო და გიждდებოდა ხატვაზე. უბრალოდ მუთხრა ჩემს რომ მიხედეთო ბავშვსო, იმიტომ რომ და მე შეგიწყობთ ხელსო, იმიტომ რომ მონაცემები აქვს ძალიან სერიოზული. იმ დროს მხოლოდ მხატვრობაზე ფიქრობდა და არა მოდის ინდუსტრიაში ყოფნას. თუმცა მაშინ სად იყო ან მოდის ინდუსტრია, ან ტენდენცია, ან ინტერნეტი, ან როდის გავიგეთ რომ თურმე ყოფილან ბაერები. მაგრამ როგორც ავთანდილი ამბობს, იყო სრული თავისუფლება. ეს უყოლაფრობა კი ვერ გაქცევდა ჩარჩოებში და არ იზღუდებოდი. კუბოკრული ქსოვილები შემოდის, გადის თქვათ ვებხვის, ეს ტონალობა შემოვა მოდაში. მთელი ამბავია მოკლედ რა და სერიოზული ინდუსტრია, ხო რა, რისი მოთხოვნილება გაჩნდება მომავალ წელს. რა ის ინტერნეტი და რა ის სტილი. მაგრამ ძალიან კაი პერიოდი იყო იმისთვის, მან რომ იყავი თავისუფალი შენს ხედვაში. ერჩვენიერ დღეს აღმოაჩინა, რომ ზურგს უკან მდგარი ძლიერი ოჯახი ყველაფრის გარეშე დარჩა და ზუსტად ამ მომენტს ცხოვრებაში რადიკალური ცვლილებების დასაწყისად. ეს უკვე იყო დამოუკიდებლობა, მიხვდა, რომ არც ხვისი ხელი შემყურეობა და არც ქვეყნიდან წასვლა მისთვის გამოსავალი არ იქნებოდა. თბილისში გადმოსული უკვე სწავლობდა ხატვას და გადაწყვიტა სხვებისთვისაც ესწავლებინა. თბილისის ქუჩებში კედლებზე გაკრული განცხადებებიც გაჩნდა, ვასწავლი ბავშვებს ხატვას, ფერწერას. ამის შემდეგ ყოველთვის ჰქონდა თავისი ფული. მერე ძიება დაიწყო და რადიოში მოსმენილ განცხადებას გაყვა. თბილისში ავანგარდული მოდის ასამბლეა გაიმართა. მივიდა, მიიღო მონაწილეობა, ვერ გაიმარჯვა, მაგრამ ასე აღმოჩნდა მოდაში. ნებისმიერი სტრესი დღემდე ესევა. არის გამოწვევა, არ ვარ ის ადამიანი, რომელიც უკან იხევს. პირიქით, მაინტერესებს. ცოცხლდები, თავიდან ცოცხლდები. მერე იყო დაუსრულებელი შრომა, ხატვა, კერვა, თარგი, ქსოვილი, ახალი კლიენტი, შოუ ბიზნესისთვის შეკერილი პირველი კოსტუმები, ჯგუფის სახე, ლელა წურწუმია, არჩილ მეფარიძე, ტელეწამყვანების ჩაცმულობაზე ზრუნვა, ინდივიდუალური დაკვეთები. ეს იყო ძალიან საქმიანი წლები. პირველი ჩვენება ერთადერთ სასტუმრო მეტეხში, პოდიუმები, პირველი გასვლები, სამკერვალო საწარმო იმერეთი და სულ ექსპერიმენტები. ეს ეტაპი უკვე გავლილია. მისი ტრაექტორია სულ სხვაა. კიევი, მოსკოვი, მილანი, პარიზი. დღეს მის მაღაზიებში შემოდიან პირველი ჩვენებებიდან წამოყოლილი ძველი კლიენტები, შემთხვევითი მყიდველები, თინეიჯერები და ინტერნეტი კონკრეტულად ავთანდილთან მოსული ფოლოვერები. საკუთარ მოდელებს თბილისის ქუჩების გარდა მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში წხვდება და ეს მისთვის მთავარი ბედნიერებაა. ძირთად ხედავ ხოლმე პარიზში ან მილანში კვირეულების დროს. როცა სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩადიან ადამიანები და ძალიან სერიოზულ ბრენდებთან ერთად, ან შენი ლაბადა აქვთ მოგდებული, ან ბოტასები აცვიათ, ან არ ვიცი, ან მაისური, ისეთი ბედნიერი ვარ, სულ მინდა ვუთხრა, რომ ეს ჩემია. სანამ ავთანდილი გახდებოდა, უფრო ხშირად უწევდა იმის კეთება, რაც სიამოვნებისგან შორს იყო. თავარი იყო დამკვეთის მოთხოვნა, რომელიც შეიძლებოდა სრულიად აცდენილი ყოფილიყო მის ხედვას. ახლა გაცილებით თავისუფალია, თუმცა ემორჩილება ტენდენციებს. ამას წმინდა მენეჯერული რუტინაც ემატება, რასაც შეძენილ პროფესიებს ეძახის. მე ხო არ ვჩერდები, რატო კაცმა არ იცის. დილით უნდა ვივარჯიშო ბევრი მერე, უნდა მოვიდე, რომ რაღაც დავაკვალიანო ყველა, რომ ესე მე უნდა გავფრინდე ფაბრიკებთან, მე მშენებლობა, ავთ მაღაზიების აწყობა, ალბათ ეს ყველაფერი რომ მოვიკლო და დამხმარეები რომ ავიყვანო, ანუ ძირითადად მე არ წყვიტავ და კაი ხნის დაბერებული ვიქნებოდი. მისი ცხოვრება დღესაც გეგმებად და მიზნებად არის დაყოფილი. უახლესი გეგმა ავთანდილის მამაკაცის ხაზია. შემდეგ შეიძლება იყოს საბავშვო ხაზიც, მაგრამ ჯერ ოფისია დასამთავრებელი, უკვე მზად არის 2019 წლის ზამთრის კოლექცია, რომელიც მილანის ჩვენებაზე უკვე შეაფასეს. ზუსტად იცის, რომ გაჩერება ან თუნდაც შეჩერება დასასრული იქნება. ამიტომაც ყველაზე დიდი მიზანი სიახლე და განვითარებაა. მუდმივად ძიებაში უნდა იყოს, ახლის ძიებაში და სულ უნდა იყოს პირველ კურსელი სტუდენტი და თითქოს არასდროს არაფერი არ გაუკეთებია. ისასაც ოცნებებს ეძახდა თურმე გეგმები ყოფილა. ზოგი ძალიან სწრაფად შესრულებადი აღმოჩნდა, ზოგის დროში გაიწელა. უბრალოდ არასდროს არ ამბობდა შრომაზე უარს და არ ჩერდებოდა. ამიტომაც გახდა ავტობრენდი ავთანდილი და მისი ნაქირავები ბინა ინდუსტრია. ავთანდილის სახლი, სადაც ლაბორატორიები სერიოზულად მუშაობენ. დამთავრდა ახალი ფაბრიკის მშენებლობა, სადაც უკვე სერიოზულად შემეძლება უფრო თამამად გავიდე მსოფლიო ბაზარზე და გავზარდო მაღაზიების ქსელი. 4 ავთანდილის მაღაზია საქართველოში. 105-მდე კონცეპტუალური მაღაზია მთელ მსოფლიოში, სადაც ჩემთან ერთად სხვა ბრენდებიც იყიდება.
ავთანდილის მაღაზიებსაც თავისი კონკურენცია აქვს. გალერეა და ლესელიძე ფავორიტებში არიან. მაღაზიის მოწყობაც რა თქმა უნდა მისი დიზაინია და აქ უკვე ძველისა და ახლის შერევა მოსწონს. მაღაზიებშიც ემზადებიან მამაკაცის ხაზისთვის. ახლა ეცინება, როცა იმ დღეებს იხსენებს, როცა ეს ყველაფერი იწყებოდა, როცა არაფერი ჰქონდა მიზნების გარდა. სტამბოლში ერთ-ერთი კომპანია, რომელთანაც ძალიან სერიოზულად თანამშრომლობთ უკვე და მან ახლა 15 წლის წინანდელი ჩემი შეკვეთა, რომელიც ჰქონდა შენახული და იყო 20 მეტრი ქსოვილი. თან ეს მეგონა რომ სერიოზული მეტრაჟი ვიყიდ. 25 წელი უცებ გავიდა მუდმივ საქმეში, ძიებასა და ბრძოლაში. ახლა უკვე არავის აღარაფერს უმტკიცებს. დამკვიდრების დრო უკვე გაიარა, მაგრამ განვითარების დრო სულ არის. 65 წელმა ყველაფერი ერთად გააერთიანა. წარმატებები, წარუმატებლობებიც, რომელიც მისთვის ყველას დიდი мотиваცია ხდებოდა. მოკლედ რომ ვთქვათ, ესა ავთანდილის თავგადასავალი და ბევრი შრომა დაჭირდა იმისთვის, რომ ავთანდილი გამხდარიყო. მანანას მორიგი არაჩვეულებრივი ისტორია. წარმატებები ავთოცხვიტინიძეს, სულ მალე ამ ისტორიას ნახავთ BMG-ს ვებგვერდზე. ენერგეტიკისკენ გადავინაცვლოთ ახლა ენერგეტიკა, რომელიც ძალიან სასიამოვნოდ დავიმუხდეთ მანანას ისტორიიდან გამომდინარე, თუმცა ახლა სხვა რეალურ ენერგეტიკაზე გადავიდეთ. ამჟამად ლიცენზირების და მშენებლობის ეტაპზე ელექტროსადგურის 52 პროექტია, რომლის სავარაუდო ჯამური დადგმული სიმძლავრეც 1562 მეგავატს შეადგენს, ხოლო სავარაუდო საინვესტიციო ღირებულება 2 მილიარდ 700 მილიონი დოლარია. და გარდა ამისა, კიდევ კვლევის ეტაპზეა 109 პროექტი. მოკლედ, მე ბევრი ვარაუდები რომ მოხსნა, ყველაფერი დანარჩენისთვის ამ ქვეყანაზე არსებობს გალტენტაგარდი და მისი არაჩვეულებრივი გუნდი, რომლის წარმომადგენელმაც ძალიან მოგვაკლო ყურადღება ბევრი მიზეზის გამო, მათ შორის მიზეზი იყო კიდევ ის, რომ ჩვენ საფულის ქვეშ არ მუშაობდით და ვიყავით მოლოდინში ბევრი სხვადასხვა მიმართულებით. ხო და დავიბრუნეთ მარიამ ჩახოშვილი. გალტენტაგარდის ანალიტიკოსი ჩვენთან ერთად არის. დილამშვიდობის. რა ხდება ენერგეტიკაში, მარიამ, გვითხარი, როგორ ვითარდება, რამდენად სწორია ის ციფრები და სტატისტიკა ამ შემთხვევაში, რომელიც მე წარვადგინე რეალურ ბაზართან მიმართებაში? რეალურია. მართლაც საკმაოდ მსუყე პროექტების pipeline გვაქვს, ასე ვთქვათ. გვაქვს რამდენიმე პროექტი, რომელიც უკვე იმ მშენებლობის ეტაპზე არის. 20-მდე არის, რომელიც ვიცით, რომ უკვე მშენებლობის ეტაპზე არის. დანარჩენი ლიცენზირების ეტაპზე არიან და თქვენი რიცხვები ზუსტი არის. დაახლოებით 3 მილიონამდე გვაქვს პროექტები, რომლებიც მშენებლობის ნებართვის აღების პროცესში არიან, ან უკვე მშენებლობის ეტაპზე. ეს ყველაფერი საკმაოდ დიდ რიცხვებს ვასახელებთ, როდესაც pipeline-ს უყურებთ. მით უმეტეს თუ ამას დავამატებთ იმ სადგურებს, რომლებიც ახლა კვლევის ეტაპზე არიან, სადღაც 100 სადგური არის და ჯამში საკმაოდ მსუყე ლუკმა არის. თუმცა არ უნდა დაგაუწყდეს, რომ ამ პროექტებიდან ყველა შეიძლება ვერ განხორციელდეს. ცხადია, feasibility-ს ეტაპზე ვინც არიან, ისინი ჯერ კიდევ გადაწყვეტილების მიღების პროცესში არიან. მით უმეტეს, რომ შეცვლილი არის მათთვის ბიზნეს საინვესტიციო გარემო და შესაძლოა ამ მოცემულობაში მათთვის აღარ იყოს მომგებიანი პროექტების მშენებლობა. ყოველ შემთხვევაში ესეც ცალსახად ვერ ვიტყვით, რომ მთელი ის 100 პროექტი, რომელიც feasibility-ს ეტაპზე არის, გადავა მშენებლობის ეტაპზე. ვერც იმას ვიტყვით, რომ რაც მშენებლობის ეტაპზე არის, ყველა პროექტი დამთავრდება ან დამთავრდება დროულად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოხმარების ზრდის ტემპები აღარ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ პროექტები გავწელოთ და ამის სტატისტიკა საკმაოდ მაღალი გვაქვს. 10%-იან მოხმარების დაზგურის, ხო? დიახ, ჯერჯერობით წელს ან ბოლო წლებში 7%-იანი ზრდა გვქონდა და წელს ეკონომიკის სამინისტრომ დააპროგნოზა, რომ 10%-იანი ზრდა გვექნება. რაც მომავალშიც თუ გაგრძელდა, უკვე არამც თუ ეს pipeline-ის დროული შესრულება არ გვეყოფა, რამე უნდა მოვიფიქროთ, რომ კიდევ უფრო სწრაფი ტემპებით დავეწიოთ ამ მოხმარებას. სხვადასხვა მარაზმატიკი ექსპერტების მიერ ისევ ბიტკოინებს შეეტანება თუ რაიმე რეალურ ანალიზს გავაკეთებთ რა ზრდის ენერგომოხმარებას?
ენერგომოხმარებას ზრდიან ახალი კომერციული სუბიექტები ძირითადად. საყოფაცხოვრებო სექტორის ხარჯზეც არის რაღაც ზრდა წელს, შარშან მათი წილი დაბალი იყო, მაგრამ წელს როგორც ჩანს მათი წვლილიც არის. ბიტკოინებს ესე პირდაპირ ვეღარ მიაწერენ, იმიტომ რომ ისინი გამოიყვნენ ცალკე დარეგისტრირდნენ ცალკე კომერციულ სუბიექტებად, მათ მოხმარებას BFTC-ის და Geoserver-ის მოხმარებას ცალკე ვხედავთ და ჩანს რომ მათი მოხმარება ცხადია მაღალია, თუმცა 16%-ს არ აჭარბებს ჯამურად მანგანესის და მათი მოხმარება, ანუ სადღაც 4-5%-ია მათი მოხმარება და სადისტრიბუციო კომპანიები, რომლებსაც ყავთ როგორც საყოფაცხოვრებო მოხმარებლები, ასევე სხვადასხვა კომერციული სუბიექტები, რომლებსაც ვერ ვხედავთ, თუმცა სხვადასხვა ინდუსტრიაზე არის გადანაწილებული, მათ ხარჯზე ხდება მათი მოხმარების ზრდა. და მიუხედავად იმისა, რომ ეს მსხვილი კომპანიები, ბიტკოინები გამოიყო ამ სადისტრიბუციოს, მათ მაინც აქვთ ზრდა მოხმარებაში. ანუ მაინც არის რაღაცა სხვადასხვა ინდუსტრიის ზრდა. რა თქმა უნდა. მარიამ, მიზეზი რის გამოც pipeline-ში ჩაყრილი სხვადასხვა პროექტები ჩამოთვალე, მათ შორის მათთვის ერთ-ერთი ყველაზე მიზიდველი არის ექსპორტის შესაძლებლობები. მე ვიცი, რომ თქვენმა გუნდმა განაახლა მონაცემები ექსპორტის ბაზართან მიმართებაში და ამაზე თუ შეიძლება რომ მოკლე ანალიტიკა გითხრა. ექსპორტი ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, იმიტომ რომ როდესაც აი ამ პროექტების უმეტესობა იწყებდა პროექტის განვითარებას, მათ ჰქონდათ გათვლა იმაზე, რომ ექსპორტს განახორციელებდნენ სულ მცირე მაისი-აგვისტოს პერიოდში და მოლოდინი იყო, რომ მარტიდან სექტემბერი-ოქტომბრის ჩათვლითაც გააკეთებდნენ ექსპორტს. როდესაც საუბრობდი დასაწყისში შეცვლილ საინვესტიციო გარემოზე, ესეც ერთ-ერთი ამ ყველაფრის ნაწილი არის. წელს გვქონდა ესეთი სიტუაცია, რომ აგვისტოშიც კი, რომელიც ითვლება საექსპორტო თვედ და ბევრი ბაზრის რეგულაცია მიბმული არის ამაზე, რომ აგვისტო საექსპორტო თვე არის, აგვისტოში არ გვქონია საერთოდ არანაირი ექსპორტი. უფრო მეტიც გვქონდა ელექტროენერგიის იმპორტი, საკმაოდ დიდი მოცულობით და თბოსადგურები მუშაობდნენ. ეს არ არის პირველი შემთხვევა, ბოლო 3 წელია იმპორტი და თბოსადგური აგრეთვე ჩართული გვაქვს აგვისტოს თვეში, თუმცა რაღაც მოცულობით ექსპორტი მაინც ხორციელდებოდა. ძირითადად ამას აკეთებდნენ ის კომპანიები, ვისაც ჰქონდათ გარანტირებული ხელშეკრულება ექსპორტზე თურქეთში, თუმცა თურქეთის ბაზრის ფასები ისედაეცა, რომ არც იმ კომპანიებს აღარ აწყობთ თურქეთში ექსპორტის განხორციელება და მათაც კი უარი თქვეს ამ უფლებაზე, ასე ვთქვათ და სრულად ნოლზე დავედით აგვისტოს თვეში ექსპორტზე. წელს შედარებით კარგი წელი გვქონდა იმ კუთხით, რომ ცოტა ადრე დავიწყეთ ექსპორტი. აპრილის შუა რიცხვებიდან უკვე ჭარბი გენერაცია მოგვცა ჰიდროსადგურებში უხმა წყალმა. თუმცა ამანაც ადრე დაწყებულმა ექსპორტმაც ვერ მოგვცა იმის საშუალება, რომ ექსპორტის მონაცემები გაგვეზარდა. და წლიურად მაინც შემცირება გვაქვს ექსპორტში, 14%-იანი შემცირება არის 8 თვის მონაცემებით ექსპორტის ჯამში. საინტერესო არის თურქეთის მიმართულებას შევხედა, აქ კიდევ ერთ რაღაცას გავუსმევ ხას, რომ თურქეთი ითვლებოდა ძირითადად საექსპორტო ბაზრად. და აქცენტი იყო, რომ სულ ექსპორტი კეთდებოდა. ამაზე ადრეც გავაკეთეთ აქცენტი, რომ წელს იმპორტი განხორციელდა თურქეთიდან. და კვლავ არის დაგეგმილი სადღაც ოქტომბერ-ნოემბერში, რომ თურქეთიდან განხორციელდეს ექსპორტი და ისკო როგორც სახელმწიფო კომპანია, რომელიც აბალანსირებს სისტემას და პასუხისმგებელია იმპორტზე, ახორციელებს ექსპორტსაც, სადღაც 65% ელექტროენერგიის ექსპორტი ისკოს გაკეთებულია. რაც არის თურქეთის შემთხვევაში ეს არის ელექტროენერგიის ბარტერი, აი იმპორტ-ექსპორტის ბარტერზე ლაპარაკი და დანარჩენი მიმართულებებით ეს აზერბაიჯანი, რუსეთი უბრალოდ ეს ახორციელებს იმ სიჭარბის ექსპორტს, რომელიც ჩვენ გვაქვს. აქ კიდევ ერთ მომენტს გავუსმევ ხას, რომ მართალია მე ვამბობ, რომ შემცირება გვაქვს ექსპორტის მოცულობებში, მაგრამ ერთი პოზიტიური ფაქტი მაინც არის ის, რომ სადღაც ზრდა გვაქვს თანხობრივ მონაცემში. თუ შარშან სადღაც 16 მილიონის ექსპორტი ხორციელდებოდა, დღეს 19 მილიონ დოლარზე არის ლაპარაკი, ეს იმიტომ რომ შარშან უფრო დაბალანაზღაურებად მიმართულებებისკენ იყო ექსპორტი. ესე ზუსტად ვერ ვხედავთ, რომელი ბაზარი რა თანხას იხდის ექსპორტში, თუმცა დაახლოებით ვიცით, რომ რუსეთი ბევრად უფრო დაბალ თანხას იხდის ელექტროენერგიის ექსპორტში, ვიდრე თურქეთი ან თუნდაც სომხეთი.
რუსეთი, შესაბამისად შარშან უფრო მეტი იყო ექსპორტი, თუმცა ძირითადად მიდიოდა რუსეთის მიმართულებით, რაც შედარებით დაბალ ანაზღაურებადია. ამიტომ კი ვამბობთ, რომ ექსპორტი შემცირებულია, აქცენტი უნდა გავაკეთოთ, რომ თანხმობრივად ეს ექსპორტი გაზრდილია. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ დიდი იმპორტის მოცულობა გვაქვს, მაინც ამ დარგშიც გვაქვს ტრეიდ დეფიციტი, ანუ საბოლოო ჯამში იმპორტის მოცულობა ბევრად გადაწონის ექსპორტის მოცულობას თანხაშიც და რაოდენობაშიც. და იმ pipeline-ს რა დაუბრუნდეთ, რომითაც დავიწყეთ, ეს ყველაფერი მოგვეხმარება იმაში, რომ ეს ტრეიდ დეფიციტი შევამციროთ. გვქონდა ოდესღაც პოტენციალი, რომ გავხდარიყავით საექსპორტო ქვეყანა არა მარტო კილოვატებით, არამედ თანხმობრივადაც. და ამის პოტენციალი კვლავ არის, თუ ის pipeline შესრულდა დროულად და მოხმარების ზრდასაც აუწყობ და ცოტა ექსპორტის შესაძლებლობები მათ შორის კანონმდებლობაშიც, რომელიც უფრო მიმზიდველს გახდეს ამ სექტორს. უფრო ხშირად უნდა მოხვიდე. ეს არის ჩემი რეზუმირება დღევანდელი საუბრისა. მადლობა მარიამ. მარიამ ჩახვაშვილი, გალტენ დაგარტის ანალიტიკოსი, მადლობა მას მიმოხილვისთვის. ჩვენ სულ რამდენიმე წუთით რეკლამაზე გავალთ, ამას შესვენებას ვერ დავარქმევ. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური Pirveli-ში. სულ რამდენიმე წუთში ძალიან საინტერესო ამბავი გერით დაგვევლოდეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ქვეყანაში საფინანსო ეკონომიკურ დანაშაულთა ბრძოლაში ჩართვის და დასაქმების მსურველთათვის განსაკუთრებით საინტერესო ამბავი გვაქვს რეკლამის შემდეგ საქმიან დილაში. ვიცი რომ ახლა მთელი ყველანი Pirveli-სკენ ხართ მომართული თან ჩემი წინარე შესავლის შემდეგ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში სტაჟირების პროგრამა იწყება. წინა წლებისგან განსხვავებით წელს სტაჟირების პროგრამა ანაზღაურებადი იქნება, მეგობრებო, ანაზღაურებადი იქნება და დანაინტერესებული მაყურებლებისთვის ალბათ ეს ძალიან საინტერესო კომპონენტიც არის. სტაჟირების კონკურსში მონაწილეობის მსურველთა რეგისტრაცია და განცხადების შევსება დაწყებულია. რეკლამებსაც თვალყურს ადევნებთ და თუ მეტი დეტალი გაინტერესებთ, დარჩით ახლა ჩვენთან ერთად უცქირეთ საქმიან დილას და მოусმინოთ სტუმრებს. თავარ გოდერძიშვილი, საგამოძიებო სამსახურის, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის, საგამოძიებო უკეთრად საზოგადოებასთან ურთიერთობის სამმართველოს უფროსი და ჩვენთან ერთად არის ირაკლი ქართველიშვილი. იგი ამავე სამსახურის საბაჟო წესების დარღვევის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოს უფროსის მოადგილე გახლავთ. დილა მშვიდობის მეგობრებო. დიდი მადლობა.
შენ თუ მე დავიწყო. ამაზე ყოველთვის მე გარჩევები მიდის და წინასწარ მირჩევნია შევთავაზეთ ამ ფინანსური პოლიცია აქ და რა ვიცი რა. რას გულისხმობს სტაჟირების პროგრამა? დავიდან გიორგიმ დაიწყო, რომ დაინტერესებული ადამიანებისათვის, მაგრამ დაინტერესებული ადამიანი შეიძლება ბევრი იყოს, არის თუ არა წინარე რამე პირობები, უნდა კონდეს თუ არა სამუშაო გამოცდილება, რა განათლების პატრონი უნდა იყოს და წელს რა სიახლეებია გარდა ანაზღაურებისა. კი ბატონო, ნამდვილად არსებობს რაღაც გარკვეული წინაპირობები. პირველ რიგში ეს არის ძალიან კარგი შანსი და შესაძლებლობა იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა თავისი კარიერული წინსვლა და თქვა პროფესიული საქმიანობა დაუკავშიროს ჩვენ სამსახურს. წინაპირობა არის ის, რომ უნდა კონდეს უმაღლესი განათლება ეკონომიკური ან იურიდიული მიმართულებით. რატომ ეს მიმართულებები მაინდა-მაინც? სამსახურის საქმიანობა სპეციფიკურია, როგორც იცით, ვებრძვით ეკონომიკურ და საფინანსო დანაშაულს. შესაბამისად, კანონმდებლობის ცოდნა არის ძალიან აუცილებელი, ასევე მათ მოუწევთ მთელი საქმიანობის პერიოდში მუშაობა გარკვეულ ბაზებთან, საგადასახადო მიმართულებით, ასე შემდეგ და საბაზისო ცოდნა ამიტომ აუცილებელია. თუმცა შესაძლებელია ისინი უკვე საქმიანობდნენ სხვა მიმართულებით და გადაწყვიტეს შეცვალონ, თქვათ საქმიანობის სფერო და უკვე ჩვენ სამსახურს დაუკავშირონ თავისი შემდგომი განვითარება, მაგრამ შესაძლებელი ბაკალავრიატი კონდეს უკვე ახალი დამთავრებული, მთავარია კონდეს უმაღლესი განათლება და დიპლომი. ეს არის ამ ეტაპზე. თან ჩვენ გვაქვს ყოველ შემთხვევაში მე ძალიან მოვისაკლისებ ამას, მაგრამ ამ გადაცემის დაგეგმვისას ჩვენ ვიშრომეთ და მე ძალიან გმაყოფილი ვარ კონკრეტული შემდგარი მაგალითები, ანუ ის, რასაც რეალურად ახლა ვსაუბრობთ, ან ცხადდება რეკლამით, ეს არის რაღაცა განახლება, ახალი შესაძლებლობები, თუმცა ეს კეთდება კარგახანია და უკვე არის შედეგი იმისი, რომ წარსულში სტაჟირებაზე მყოფნი დღეს უკვე არიან ფინანსური ხო, უკვე თანამშრომლობენ და საკმაოდ მაღალ პოზიციებზეც. კი, საკმაოდ არა მარტო ჩვენთან, სხვათა შორის, აი ჩვენგან გადასულებით სხვა ძალოვან სისტემაში. პორტირებენ სხვა უწყებებში. კი, იმიტომ რომ იცით რა, ეხლა ისე გამომდის ცოტა ახლა უწყების წარმომადგენელი ვარ, მაგრამ ჩვენი მიმართულებით, აი ჩვენთან დასაქმებული ადამიანებს ძალიან მრავალმხრივი გამოცდილების ჩვენთან დასაქმებულებს მრავალმხრივ შეუძლიათ გამოცდილების მიღება. აქედან წასული ადამიანი უკვე ფლობს აი თითქმის სისხლის სამართლის მიმართულება, ადმინისტრაციული, საგადასახადო, ანუ აქედან წასული იმდენად დიდი გამოცდილება აქვს, რომ ნებისმიერი, ვთქვათ, სამართალდამცავი უწყებისთვის ის ძალიან კარგი კადრია. რაც შეეხება თქვენ აღნიშნეთ, რომ უკვე წლებია, ნამდვილად ესეა, ყოველ წელს იმატებს მსურველთა რაოდენობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და სასიამოვნო, იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი სამსახურია საგამოძიებო უწყება. და აი ეს როლი, რომ ისინი თვლიან, აი მარტო ის არ არის, რომ დასაქმდეს, ხო? აქ არის აი მარტო ურო სამსახური უნდა და მიიღოს მონაწილეობა, არ არის სპეციფიკური სამსახური, ანუ აქ რახან უნდა და სურვილი აქვს. ესე იგი იცის რისთვის მოდის, იცის რა მხელა მნიშვნელობა აქვს და რა როლი აქვს თქვათ ამ სამსახურს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაზე და რაღაცა წვლილის შეტანა მასაც შეუძლია და აი ამ კუთხით იცით რა, ბევრი წელია თან ჩვენ კიდევ ვფიქრობთ ხოლმე და ვაუმჯობესებთ ყოველ წელს თქვათ აი ბავშვების სტაჟირების პროგრამას, რომელიც არის 6 თვიანი, სპეციალურად მათთვის იქნება, სპეციალური მოდულებია, სპეციალურად ისწავლებებია, რაც აი ეკონომიკური დანაშაული ძალიან ისეთია კომპლექსურია მასთან ბრძოლა, ვითარდება ძალიან, იცვლება და ნუ თუ ფეხი არ აუწყო სამსახურმაც და თუ არ განვითარდა სხვანაირად თარიღს დაასახელეთ, სანამ დავაზუსტებდი, უბრალოდ ვადაც დაასახელეთ, სანამ საკმაოდ რთული სამუშაო და საკმაოდ სპეციფიურია. 6 თვე რამდენად საკმარისი არის სტაჟირების პროგრამისათვის, რომ უკვე ისეთი თანამშრომელი მიიღოს საგამოძიებო უწყება. ხო, ჯერ შენ თქვი ამაზე მას. კი ბატონო. არის 6 თვე საკმარისი. იცით როგორ არის? აი ამიტომ გვაქვს ეს წინაპირობა, რომ გქონდეთ იურიდიული და ეკონომიკური განათლება. 6 თვე, ნუ შეიძლება ვთქვათ ეს სრულყოფილი არ იყოს, მაგრამ საკმარისია იმ ეტაპისთვის. ეხლა გეტყვით რატომ. პირველი 3 თვე გადიან უკვე ჩვენ ძალიან კარგად თანამშრომლობთ ჩვენი მხარდამჭერია ფინანსთა სამინისტროს და ფინანსთა სამინისტროს აკადემიაც. პირველი 3 თვე გადიან თეორიულ სწავლებას. აი ამ თეორიული სწავლების დროს ყველა სამართლები, აი რა სამართლების საფუძველზეც არის დაყრდნობილი ვთქვათ ჩვენი სამსახური, აი იმ კანონმდებლობას, იმ გაიდლაინებს რაც არსებობს საგამოძიებო მიმართულებით, ამას გაივლენ დეტალურად. აი შემდეგ უკვე 3 თვე გადიან ჩვენს უწყებაში, რეგიონულ სამმართველოებშიც, მინდა ამას ხაზი გაუსვა, მარტო თბილისის ოფისებში არ იქნებიან, ჩვენ გვაქვს რეგიონული სამსახურები და აი უკვე გაივლიან ყველა ეტაპს, აბსოლუტურად ყველა ეტაპს და რაც ერთი წლის განმავლობაში უნდა ელაპარაკა, ვერ მოვიყვანე აქამდე და ეხლა ყველაფერზე ელაპარაკობს. ისე არაფერი არ მინდა. დიახ, გავლილი მაქვს სტაჟირების პროგრამა და სტაჟირების შედეგად დავინიშნა საგამოძიებო სამსახურში.
რომელი წელიწადი იყო ირაკლი, როცა დაიწყეთ სტაჟირება? მე დავინიშნე 2012 წლის იანვარში და წინა პერიოდში ვიყავი სტაჟიორი ამ სამსახურში. ანუ დიახ. 6-თვიანი პროგრამით და რეალურად ჩვენ გვაქვს ახლა სახეზე ადამიანი, რომელიც შემდგომ უკვე ხდება და დღეს არის სამართლის უფროსის მოადგილე. დიახ, ანუ ჩვენ სამსახურში საკმაოდ დიდი ნაწილი არის თანამშრომლების სტაჟირების პროგრამით დანიშნული, მათ შორის მენეჯერულ პოზიციაზეც, სხვა რეგიონალურ სამმართველოებში, მათ შორის ცენტრალურ აპარატშიც. შესაბამისად, ეს პროგრამა წარმატებულად მუშაობს და რა ვიცი, ყველასთვის, ყველა ახალგაზრდისთვის თუ იმ პიროვნებისთვის, ვისაც უნდა ამ მიმართულებით თავის კარიერის წარმართვა, ძალიან კარგი შესაძლებლობა არის. აღსანიშნავია, როგორც დაკომ აღნიშნა, მარტო სისხლის სამართლის სამართალწარმოების სფერო არ არის საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლის მუშაობის სფერო, აქ არის საგადასახადო, საბაჟო კანონმდებლობით მოცულ სფეროებში მუშაობაც, ასევე სხვა ბევრი სფეროც. შესაბამისად, ძალიან დიდ გამოცდილებას იღებს გამომძიებელი, ინსპექტორ გამომძიებელი, ვინც მუშაობს ამ სამსახურში, შესაბამისად, საინტერესო უნდა იყოს ყველა ახალგაზრდისთვის სტაჟირების პროგრამა. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყოველგვარი ფორმალობების სტაჟირების პროგრამასთან დაკავშირებით წლებია უკვე საგამოძიებო სამსახურში მოხსნილია, გამომდინარე იქიდან, რომ პროგრამა მუშაობს, ირაკლის მაგალითი 6 წლის თავზე ადაპოზიციონირებაც ამის შედეგია და რაც თავარია, ესეთი მაგალითები არის საკმაოდ ბევრი. კი, და სხვათა შორის რაღაც კვლევები იყო არა სამთავრობოების და მათაც აღნიშნეს, რომ აი მიღების წესი ერთ-ერთი საუკეთესო გვაქვს ჩვენ. ეს არის არასაფრთხოების დასკვნა საგამოძიებო სამსახურში. აი საგამოძიებო კანონთან რაღაცების გარსი იყო და იმიტომ რომ მართლა რეალურად ეგრეა, იმიტომ რომ აი მართლა სპეციფიკური ესე ქუჩიდან ზართულია მიიღო ადამიანი, რომელსაც მე უწევს საკმაოდ ესეთ სამუშაოს. ბევრი ადამიანი რჩება იმ პერიოდის გამოში 2012 წლიდან დღემდე თქვენს თქვათ გარშემო რამდენად ბევრი თანამშრომელი დარჩა კიდევ სტაჟირების შემდეგ და სტაჟირების პროგრამის შემდეგ რამდენი ამბობს უარს ან თუნდაც ვერ ერგება ამ სამუშაოს. სტატისტიკურად დაახლოებით როგორი არის? რაც შეეხება უარის თქმას, საკმაოდ მცირე რაოდენობა თვითონ არ არის. შერჩევა საკმაოდ ბევრი ეტაპი არის, საკმაოდ მნიშვნელოვანი ეტაპები, რომელთაც ხდება შერჩევა თანამშრომლების. ეს ეტაპები ისე არის დაალაგებული, რომ უზრუნველყოფილი იყოს, რომ ყველაზე საუკეთესო პიროვნება, კანდიდატი იქნეს შერჩეული. დანიშნვის შემდეგაც კანონმდებლობის შესაბამისად არის გამოსაცდელი ვადა. შესაბამისად, ის გადის ყველა კანდიდატი გადის ისეთ ეტაპს, რომ შერჩევა ხდება ყველაზე წარმატებული, ყველაზე კარგი კანდიდატის შერჩევა. სამეტაპიანია, ბოდიში ირაკლი. სამეტაპიანია, იმასაც ვიტყვი ბარემ, იმიტომ რომ დღეს 12 საათიდან უკვე ჩაირთვება ეს აპლიკაცია, რომელიც შევსებად შეეძლებათ უკვე მსურველებს ჩვენს ვებგვერდზე. ეს კონკურსი იქნება 3 ეტაპად. პირველი იქნება პროფესიული გამოცდილების, ანუ კანონმდებლობის ცოდნა. მეორე იქნება უნარჩვევები და აი მესამე უკვე გასაუბრება, როცა უკვე თითო კანდიდატზე იქნება დამოკიდებული, რომ მოაწონოს თავი კომისიის წევრებს და აი მართლა როგორც ირაკლი აღნიშნა, უკვე შერჩეულები იმდენად რთულ ეტაპებს გაივლიან, რომ უკვე საუკეთესოები იქნებიან ნამდვილად და მე იქიდან ვინც უკვე დასაქმდება საუკეთესოთა შორის საუკეთესო. აბა ყველანი საგამოძიებო სამსახურში. სტაჟირებაზე. წარმატებებს უსურვებ ყველას. წარმატებული დღე, მშვიდობიანი დღე ყველას. წარმატებები ქართულ ბიზნესს და მის საჯარო სექტორსაც. დიდი მადლობა თამარ გოდერძიშვილს მობრძანებისთვის. იგი საგამოძიებო სამსახურის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამმართველოს უფროსია. ჩვენთან ერთად ირაკლი ქართველიშვილიც იყო. საგამოძიებო სამსახურის საბაჟო წესების დარღვევის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოს უფროსის მოადგილე. საინტერესო ისტორიით როგორ გაიარა სტაჟირებიდან დღევანდელ პოზიციამდე. და სანამ ბიზნესთან დაკავშირებით გავაგრძელებთ, მათ შორის ერთი ბიზნეს ისტორია გვაქვს კიდევ ჩვენი მაყურებლისათვის, როცა ჯოვანი ფერერო მემკვიდრეობით თავის ოჯახის 13 მილიარდიანი ტკბილეულობის იმპერია მიიღო, ფიცი დადა, რომ მას ზომაში არ ნახულად გაზრდიდა ნებისმიერ ფასად. ალბათ არ ქონდა არც საგამოძიებულ წყობებთან პრობლემები, იმიტომ რომ შეასრულა ეს პირობა. თუ მონაცემებს გადავხედავთ, ჩანს, რომ პირობა დღესაც სრულდება და მაგათად გასულ წელს კომპანიამ 12.5 მილიარდის ტოლფასი ტკბილეული გაყიდა. ზრდა და განვითარება არ წყდება და ამბობენ, რომ ეს მაინც დასაწყისიაო. ფეროს წარმატებისა და წარმოების შესახებ დეტალები მარიამ ადამიანის სიუჟეტში ვნახოთ.
რომაული ხანის დროინდელი ქვაფენილიანი იტალიური ქალაქი სალბას გარეუბანში თანამედროვე მკაცრი ციხესიმაგრე დგას. 10 ფუნტიანი ბეტონის კედლების, ფოლადის ჭიშკრებისა და უნიფორმებში გამოწყობილი მცველების უკან კი შოკოლადის ქარხანაა, სადაც ხაკის სფერებში ჩაცმული თანამშრომლები მონიტორინგს უწევენ ასობით რობოტ დამხმარეს, რომლებიც ტკბილეულს სამხედრო სიზუსტით ქმნიან. ეს ფერეროს მშობლიური ქარხანაა. ზემოთ ათასობით კრემით სავსე ქინდერის ფილებს ზრიალებს, ქვემოთ კი მაღალსიჩქარიანი კამერების შესაძლო ხარვეზებს ადევნებენ თვალს. აქ გარსის პატარა ნაკლიც კი საკმარისია ჰაერის ძლიერი ნაკადის წარმოსაქმნელად, რომელიც დამნაშავე შოკოლადს ხაზიდან ჩახსნის. ყველაფერს სერიოზულობითა და უკიდურესი კომპეტენტურობით ვეკიდებით, რადგან მაინც რისკიან წამოწყებასთან გვაქვს საქმე. შოკოლადის ბიზნესი თავისი არსით ბრენდების თამაშს წარმოადგენს. ყველა გამყიდველი პრინციპში ერთსა და იმავე პროდუქტს ყიდის და მაინც რაღაც ალქიმიითა თუ მარკეტინგული ალღოთი ფერეროს ნაწარმისადმი მომხმარებელი მეტად ერთგულია. განსაკუთრებით კი როცა ნუტელაზე მიდგება საქმე. ქარხანა ყოველდღე 1000 ტონა ტკბილეულს აწარმოებს, ხოლო მათი შოკოლადის კარაქით რეგულარულად 150 მილიონი ოჯახი საუზმობს. დღეს ფერერო ტექნიკურად კვლავ საოჯახო ბიზნესია, თუმცა ჯოვანი მას მულტინაციონალურად მართავს თავისი 25 ქარხნით მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში და გაფართოების მანდატით. ხოლო თუ ჯოვანის მიზანი მასშტაბების ზრდაა, უნდა აღინიშნოს, რომ ის ამას უდაოდ წარმატებით აღწევს. გრძნობ რომ ვალდებულება გვაქვს გავიზარდოთ. გეგმავთ შემოსავლები წელიწადში სულ ცოტა 7.33%-ით გავზარდოთ, რათა 10 წელიწადში კომპანიამ მოგება გააორმაგოს. საბოლოოდ სულ რაღაც სამი თაობა იყო საკმარისი იმისათვის, რომ პატარა საკონდიტრო ბეჰემოტად ქცეულიყო, რომელიც ნაწარმს 160-ზე მეტ ქვეყანაში ყიდის და 40,000 ადამიანი ჰყავს დასაქმებული. თუმცა ჯოვანი ამ ყველაფერზე ხელს იქნევს და ამბობს, რომ ეს მხოლოდ პერსპექტიული დასაწყისია. რა გერმანული კომპანია არ არის, არ ვიცი ზოგადად გერმანიის ერთიანობის დღეს დაამთხვიეს თუ არა, მაგრამ ოქტომბერი ავერსმე სრულიად გერმანის თვით გამოაცხადა და 1 ოქტომბრიდან მთელი თვის განმავლობაში გერმანული წარმოების მედიკამენტებზე, კოსმეტიკურ ჰიგიენურ საშუალებებზე და ბავშვთაყვების პროდუქციაზე სპეციალური ფასდაკლება მოქმედებს. ნამდვილი მიზეზის გარკვევასთან ერთად არწმუნებულვარ კიდევ ბევრ სხვა სიურპრიზსაც გაგუმხელენ. დღეს ჩვენი სტუმრები და მას მისდევთ ლალი ბრეგვაძეს, ავერსი ფარმას რეკლამისა და პიარის დეპარტამენტის უფროსს და ქეთი მელაძის ავერსი ფარმას მარკეტინგის დირექტორს მოგესალმებით. მათ გახსნეს სეზონი საქმიანი დილაში, ლალი და ქეთი ივამშვიდოვის. გერმანოლოგი ის არის. თავისი ყველაფრით ენა გერმანია. კი ბატონო, მე მოგახსენე გერმანიის დღესთან დაკავშირებით, რადგან 3 ოქტომბერი არის გერმანულის ეროვნული დღესასწაული. ამიტომ ჩვენ მთელი ოქტომბრის განმავლობაში გამოვაცხადეთ გერმანულ პროდუქციაზე ფასდაკლება. შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვენ გქონდა ასევე იტალიური ივნისი, გქონდა ფრანგული ივნისი. კი ბატონო, დავა ანონსეთ ამის შესახებ და ახლა უკვე ოქტომბერში გვაქვს გერმანული ოქტომბერი. ანუ ტრადიციასავით გვაქვს უკვე შექმნილი, რომელ თვეშიც არის ეროვნული დღესასწაული ამა თუ იმ ქვეყნის, იმ ქვეყანაში წარმოებული პროდუქციაზე ვაკეთებთ ფასდაკლების აქციას. მაშინ ესეთ თემაზე გადავიდეთ ორთავესთან და რომელიც გადაწყვეტ იმას, რამდენად არის წარმოდგენილი გერმანული ფრანშიზა, გერმანული პროდუქცია, ავერსის პორტფოლიოში. წინასწორებდნენ ისიც მახსოვს, რომ სეზონურად ამთხოვენ ამ აქციების და მოთხოვენ. იმაში მახსოვს არანორმალური ჩამონათვალი იტალიური და ეხლა ვთქვი, შევეცდები, რომ პასუხიდან გამომდინარე მე შევადარო ეს გერმანულს. მე გავაგრძელებ ისევ ხო ამ თემას, ორი მიმართულებით ვაკეთებთ ხოლმე აქციებს, როგორც ზანეთ, ეს არის მედიკამენტებზეც ფასდაკლება და არის ასევე მოვლისა და კოსმეტიკურ საშუალებებზე. კი ბატონო. გერმანული მედიკამენტები მე შემიძლია ჩამოვთვალო ის დიდი ფირმები, რომელზეც ჩვენ გვაქვს ფასდაკლება. ფასდაკლება არის 25-დან 40%-მდე ყოველდღიური და ეს დიდი ქარხნებია ბერინგერ ინგელჰაიმი, ბაიერი, კი ბატონო არის ბერლინხემი, დოქტორ ტაისე გვაქვს, ასევე გვაქვს ენგელჰარდზე. თული ეს ყველანი არიან ავერსის კონტრაქტორები და პარტნიორები. კი ბატონო. ენგელჰარდი არის კიდევ
ყველა კომპანიაზე რომელიც გერმანული ჰელის პროდუქცია ასევე ჰელის პროდუქციაზეც გვაქვს ფასდაკლება ფართო ასორტიმენტია და ასორტიმენტზე გითხარით ანუ 218 დასახელების მედიკამენტია ამ აქციაში ექცევა 218 გასთხოვრო 218 ჩაბა არა მაგას ახსოვს ხალი მიშველე რამე თქვი შეთქვი რამე ორვაკ ფარმა გამომრჩა კიდევ მათ პროდუქციაზეც ასევე ფასდაკლება. ეხლა მოგახსენებთ თვითონ არამედიკამენტების მიმართულებით, ხო? ანუ გვაქვს კოსმეტიკურ საშუალებებზე ეს არის დოლივა, ალგასანი, ლაკალუტი, კიდევ არის ბავშვთა პროდუქციაზე, როგორც არის ჰიპი, ასევე ჰუმანა აქციები და ფასდაკლებები გვაქვს გერმანულ თვესთან დაკავშირებით, ასევე არის ბეიბინოვას ბავშვთა აქსესუარებზე. და რა ვიცი, მრავალი სხვა სამშობლოში არ უჭერს, მათ შორის არის დეკორატიული კოსმეტიკაში. აღიარებული ლიდერია ფარმაციაში, თუმცა ეს დარწმუნებულია. შვარცკოფის პროდუქცია. მარტო არ არის ავერსი ფარმას ამბები, რაც კიდევ ოქტომბერში არის დაგეგმილი. სეზონური მედიკამენტებზე ფასდაკლებების ნაწილსაც ველოდები, იმიტომ რომ ესეც დაგვიანოსეთ და ესეც უკვე ჩვევაში გვექცა რომ და მოვიკითხოთ ხოლმე, იმიტომ რომ ყოველთვის სიახლებია. რა ხდება ამ ვიზიტზე აუცილებლად იტყვით ამის შესახებ. ხა არა. კიდევ რა სიახლეები გაქვთ? კიდევ ნამდვილად მართლაც არაჩვეულებრივი მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა მივესალმები თქვენს მაყურებელს მართლა ძალიან მოგვენატრეთ და მოგვენატრა თქვენთან ვიზიტი. ნამდვილად ავერსი ყოველთვიურად და ყოველდღიურად ცდილობს რომ მომხმარებელს შესთავაზოს ისეთი სიახლეები რომელიც მათთვის არის სასარგებლო და ჩვენ 25 სექტემბერს საკმაოდ კარგი და ლამაზი და სასარგებლო სიახლე გვაქვს ის რომ ავერსმა დაიწყო 25 სექტემბერს მტრედი ბარათის გათამაშება. ანუ ჩვენ ეს უკვე წინა ვიზიტზე თქვენთან მრავალჯერ დაგვიანონსებია, მაგრამ მოგეხსენებათ ავერსი მტრედი ბარათის გათამაშებას აკეთებს უკვე წელიწადში ორჯერ. ანუ ზამთრის სეზონზე და ზაფხულის სეზონზე. ეხლა 22 იანვარს გვექნება თვითონ ეს გათამაშება, მაგრამ 25 სექტემბერს დაიწყო უკვე ბილეთების გაცემა. მართლაც დამეთანხმება თქვენი მაყურებელი, რომ გვაქვს არაჩვეულებრივი პრიზები. 2019 წელს ავერსი კომპანია, ავერსი ფარმა, როგორც თქვენ ახსენეთ, ხდება 25 წლის. საკმაოდ ისეთი 2019 წელი აქტიური წელი გვაქვს, საიუბილეო წელი გვაქვს და სწორედ ამ წელთან დაკავშირებით ჩვენ არაჩვეულებრივი პრიზები ასე ვთქვათ, შევთავაზებთ ჩვენს მომხმარებელს. ანუ რას ვათამაშებთ ამ მტრედი ბარათის გათამაშებისას? ეს არის 5-1000, 25,000, 50,000 ლარი და ერთგულების ჯილდო 1000 ლარი ყოველთვე 25 წლის მანძილზე. ჯამში ლალი და გამოდის 300,000 ლარი. აუცილებლად გისურვებთ მოგებას, რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობას და ჩვენს აფთიაქებში მე არაერთხელ მithქვამს, რომ არ იყიდება მხოლოდ მედიკამენტი, ეს თუნდაც ის გერმანული წარმოების უამრავი გვაქვს. ბავშვთა კვება, მოვლის საშუალებები, აქსესუარები, უამრავი, ძალიან ფართო, ყოველდღიურად ფართოვდებით ჩვენ ამ მიმართულებით და შეგიძლიათ 10 ლარის შენაძენი გააკეთოთ ავერსის აფთიაქებში და მიიღოთ ერთი ბილეთი გათამაშების და სწორედ ის ერთი ბილეთი მოხდება დოლარში და შესაძლოა ნამდვილად მოიგოთ თუნდაც ის 300,000 ლარი რომელსაც ვათამაშებთ 22 იანვარს. როცა დაგპატიჟე. თუმცა ის თემები რაც ბოლომდე არ გახსენით და შემდეგი მოსვლისთვის შემოინახეთ. დაიტოვეთ რომელ პერიოდს უყურებს დაახლოებით ალბათ ოქტომბრის ბოლო? კი, ოქტომბრის ბოლო, ნოემბერი, ეს ზამთრის სეზონთან დაკავშირებით. ზამთრის სეზონი. და ზამთრის სეზონის ზადებასთან დაკავშირებით, რასაც ავერსი ცალკე წარმატებები ავერსი. ერთი კიდევ მინდა რაღაც ვთქვა, არ შემიძლია არ აღვნიშნო, იმიტომ რომ ორმაგად სასარგებლოა ჩვენთან ვიზიტი და რატო? იმიტომ რომ ჩვენ უნიკარდის გათამაშებაშიც მონაწილეობთ და ჩვენთან ანუ აგროვებს მომხმარებელი უნიკარდის გატარების შემთხვევაში მტრედი ბარათთან ერთად ეს არის აბსოლუტურად არა ერთად შეუძლია მტრედი ბარათის გაატაროს, მიიღოს იქ ვთქვათ გათამაშების ბილეთი და უნიკარდზეს დაუგროვდეს და სწორედ ამ დაგროვილი ქულების მიხედვით 15 დაგროვილ ქულაზე
ერთ ბილეთს მიიღებს ელექტრონულ უნიკარდის გათამაშები, ასე რომ შეგვიძლიათ უნიკარდის საკმაოდ სერიოზული პრიზებს ათამაშებს თვითონ უნიკარდი და ჩვენთანაც მტრედი ბარათის გათამაშებაშიც მიიღოთ მე თუ ვერ მოვიქე 25 წლიანი 1000 ლარიანი ამ შემთხვევაში საჩუქარი მაშინ მინდა რომ პირობა მიიღო რომ გავიცნობთ იმ ადამიანს ვინც ამაჩვეულებრივი საჩუქარი გლობალი გახდება მართლაც უსურვებ ყველას რა თქმა უნდა ავერსის მომხმარებელს ჯანმრთელობას სულიერ სიმშვიდეს და იყვნენ ავერსის ერთგულები და ყოველთვის შესთავაზებს ავერსი მათთვის სასარგებლო პროდუქტებს ავერსი ფარმას წარმატებები მეთქი და ეხლა ვისარგებლებ კიდევ ერთხელ მადლობა მათ მადლობა სტუმრობისთვის ლალი ბრეგვაძეს იგი ავერსი ფარმას რეკლამისა და პიარის დეპარტამენტის უფროსია და ჩვენთან ერთად იყო ტრადიციულად ასევე ქეთი მელაძე მარკეტინგის დირექტორი ავერსი ფარმას გავაცილებ სტუმრებს და სულ მალე შემდეგი თემით გიბრუნდებით რეკლამა არის TV პირველზე როდესაც საკუთრება არ არის დაცული, ყველა რეფორმის ფასი ნულია. ამ განცხადების ავტორი ფინანსთა მინისტრია ივანე მაჭავარიანმა საკუთრების უფლების დაცულობაზე და ამ ხრივ არსებულ მაღალ სტანდარტებზე მთავრობაში გუშინ მთავრობის მიერ პარლამენტში წარდგენილი 2019 წლის ბიუჯეტზე საუფლისას გააკეთა აქცენტი. რთული ამას შეეწინააღმდეგო პათოს ალბათ ნებისმიერი გაიზიარებდა ფინანსთა მინისტრსაც დააინტერესებს შესაბამისად ახლა ისტორია, რომლის მიხედვითაც ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება, ანუ საკუთრების უფლება ბერძენი ინვესტორებისათვის რამდენიმე წელიერად შეზღუდულია. მიწა რომელიც ინვესტორებმა შეიძინეს არაერთი სასამართლო განხილვის საგანი გახდა ამის გამო მიწის მესაკუთრეები უფლების ლეგიტიმურ განკარგვა რეალიზებას ვერ ახერხებენ ელენე ჩომახიძე შეხვდა ბერძენ ბიზნესმენებს და ახლა მისი სიუჟეტიდან შევიტყობ საკმაოდ კომპლექსური და საინტერესო საქმის დეტალებს 2007 წელს საქართველოში ტურისტული მიზნით 4 ბიზნეს პარტნიორი ჩამოვიდა და რამდენიმე დღიანი ვიზიტის შედეგად თბილისში უძრავი ქონების შეძენით დაინტერესდა. ფოტიოს კაცულასმა, ნიკოლაოს კაცულასმა და კონსტანტინოს ანაგნოსტოპულოსმა მეოთხე პარტნიორთან ერთად მოიძიეს 2 ჰექტარამდე ფართობის მიწის ნაკვეთი დიდ დიღომში და შეიძინეს $5,200,000. გეგმაში სავაჭრო ცენტრის აშენება იყო. შესაბამისი პროექტიც მზად ჰქონდათ. მიწის ნაკვეთის შეძენა მათი მხრიდან ყველა სამართლებრივი პროცედურის დაცვით მოხდა, რაშიც მათ კვალიფიციური იურისტი ეხმარებოდა. სწორედ მის მიერ მოხდა ზემოთხსენებული მიწის სამართლებრივი სტატუსის გადამოწმებაც, რის შემდეგაც დადასტურდა, რომ აღნიშნულ ქონებას კეთილსინდისიერი მესაკუთრე ჰყავდა. კერძოდ კი შეპესე ჯაოკენი. ყიდველებმა მიწის საფასური რესპუბლიკა ბანკის მეშვეობით გამყიდველს სრულად გადაურიცხეს. იმავე წელს პროექტის განხორციელება ქვეყანაში დაწყებული საომარი მოქმედებების გამო ვერ მოხერხდა. უკვე 2012 წელს ჩვენთან ხორციელდება ზარი თბილისიდან, კერძოდ კი ლიბერთი ბანკიდან და გვეუბნებიან, რომ ჩვენ საკუთრებაში არსებული მიწა იპოთეკით იქნა დატვირთული. შემდეგ აირკვა, რომ ფიზიკურმა პირმა ყალბი მინდობილობის საფუძველზე ისე რომ ჩვენთვის საერთოდ უცნობი იყო ეს ფაქტობრივი გარემოება, გაასხვისა მიწის ნაკვეთი ახალმა შემძენმა კი აიღო სესხი $60,000 ოდენობით მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში და სესხის უზრუნველსაყოფად იპოთეკით დატვირთა ჩვენი მიწის ნაკვეთი. ცხადია, ჩვენთვის ეს იყო შოკი და დაუყოვნებლივ ჩამოვფრინდით იმავე დღეს თბილისში, რათა სიტუაციაში გარკვეულიყავით. სწორედ აქედან დაიწყო ჩვენი ხანგრძლივი სასამართლო დავა თაღლითებთან. ნიკოლაოს კაცულასი გვიყვება, რომ ზემოთხსენებულმა პიროვნებამ, რომელმაც ყალბი მინდობილობის საფუძველზე გაყიდა მათი ქონება, თავი რუსეთს შეაფარა, ხოლო ქონების იპოთეკიდან გამოსყიდვა კაცულასსა და მის პარტნიორებს საკუთარი ფინანსური სახსრებით მოუწიათ, რათა არ მომხდარიყო მიწის ნაკვეთის აუქციონის წესით გასხვისება. ამის შემდეგ ცხადია მათ დაიწყეს სასამართლო დავა, რომელიც უზენაესი სასამართლოს განჩინებით 2014 წლის 21 ივლისს მათი მოგებით დასრულდა. კაცულასსა და მის პარტნიორებს სასამართლო დავის მოგების შემდეგ აღსრულებასა თუ სხვა პროცესუალურ საკითხებთან დაკავშირებით გარკვეული პერიოდი დასჭირდათ პროექტის დასაწყებად. განხორციელება მნიშვნელოვნად გააჭიანურა საბერძნეთის მასშტაბურმა ფინანსურმა კრიზისმაც, თუმცა 2017 წელს ინვესტორებს საქართველოში კიდევ ერთი სიურპრიზი ელოდათ. ერთი წლის წინ ისევ გვირეკავენ საქართველოდან და გვატყობინებენ, რომ ჩვენი მიწის ნაკვეთი დავის საგანი გახდა, ხოლო მოსარჩელე ვინმე ანაუნიანია, რომელიც ამტკიცებს, რომ ჩვენი მიწის ნაკვეთის ნაწილი მისია და იგი 1999 წელს ყალბი ხელმოწერის საფუძველზე გასხვისდა. ჩვენ ავტომატურად გაგვიჩნდა კითხვა, სად იყო ქალბატონიანა მთელი 18 წლის განმავლობაში და რატომ არც ერთხელ მოუკითხავს თავის ქონება. ასევე ონიანის მესაკუთრეობის არალეგიტიმურობაზე ისიც მიუთითებს, რომ მას შემდეგ რაც მან ჩვენ წინააღმდეგ დავა
დაიწყო თანხაზე აქტიურად გვევაჭრება და სარჩელის გამოტანას $1,200,000 სანაცვლოდ გვთავაზობს, რასაც ჩვენ ცხადია არც განვიხილავთ წინადადებად. ბიზნესმენების ინტერესებს ზემოთხსენებულ საქმესთან დაკავშირებით იურიდიული ფირმა ნოდია ურუმაშვილი და პარტნიორები იცავს. ლაშა ნოდია აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით გვიყვება, რომ პირველ ინსტანციაში 1 წლის თავზე ჯერ მოსამზადებელის სხდომაც არ არის დასრულებული. ამას ემატება ის გარემოებაც, რომ სასამართლომ სარჩელის უზრუნველყოფის მიზნით მიწის ნაკვეთს ყადაღა დაადო. მათ ძალიან კარგად იცოდნენ, რომ მათ საკუთრებიდან გასული იყო მიწის ნაკვეთი, მაგრამ იყენებენ იმ გარემოებას, რომ მათ მიაღწიეს სასამართლოში ყადაღის დადებას მიწის ნაკვეთზე. ფიქრობ, რომ საკმაოდ დაუსაბუთებლად და სასამართლოს თავისუფლად რომ დაენახა ის საფუძვლები, რა საფუძვლებითაც იყო სარჩელი აღძრული, დარწმუნებული ვარ, უარი უნდა ეთქვა ყადაღის დადებაზე. არა ყველა სარჩელი, არა ყველა საარჩევნო მოთხოვნა იმსახურებს სარჩელის უზრუნველყოფის ღონისძიების დაკმაყოფილებას. კაცულასი და მისი ბიზნეს პარტნიორები არსებული ყადაღის გამო საკუთარი ქონების რეალიზაციას ამ დრომდე ვერ ახორციელებენ. მათ მიერ 10 წლის განმავლობაში მიყენებული ფინანსური ზიანი კი $200,000 აჭარბებს. პირდაპირ სტუმრებზე გადავდივართ, ეს ჩვენგან თემის მხოლოდ დასაწყისია. სტუდიაში ვთხოვეთ საქართველოში ხანმოკლე ვიზიტისას მყოფ თავად ინვესტორებს ნიკოლას კაცუალასი, კონსტანტინოს ანაგნასტოპულოსი, პარტნიორები აქ არიან და ცხადია მათ ინტერესებს წარმოადგენს ლაშა ნოდია, იგი კომპანია ნოდია ურუმაშვილი და პარტნიორების მართველი პარტნიორი გახლავთ. დილამშვიდობის. Morning gentlemen, great to have you with us. Not the best reason, but anyway. Good that you are here. Okay, ლაშა, პირველ რიგში უფრო სასამართლოს დროულად გამართვის პრობლემაა, თორე ცალსახად რასთან გვაქვს საქმე, აღარ მინდა გამეორება, სიუჟეტმა კარგად გადმოსცა. საყოველთაო გადატვირთულობის პირობების ამბავია, რაც სასამართლოში ხდება თუ როდის გაიმართება უკვე პირველი პროცესი, რომ არ გვყავდეს მოწყენილი და დაღვრემილი ინვესტორები ქვეყანაში. მოგესალმებით, მადლობა ამ შესაძლებლობისათვის, რომ საზოგადოებას გავაცნოთ ამ საქმის შესახებ უფრო მეტი დეტალი. ბუნებრივია, ნებისმიერ სასამართლო დავა საჭიროებს გარკვეულ დროს. და ბუნებრივია, რომ ჩვენ მოსამართლისგან ველოდებით, რომ საქმე შეისწავლის და მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, დასაბუთებულ გადაწყვეტილებას. მაგრამ პრობლემა არის შემდეგში, რომ ძალიან ბევრი მოპასუხეა და ეს გაკეთებული არის იმისათვის, რომ ყველა მოპასუხეს ბუნებრივია შესაძლებლობა უნდა კონდეს პოზიციების წარმოდგენის. მოპასუხეები არიან 99 წლიდან. სამჯერ იქნა გაყიდული მანამ სანამ ინვესტორები შეისყიდნენ მიწის ნაკვეთს და სხვა მესაკუთრეები იყვნენ ამ პერიოდში. ყველა ნასყიდობების გაუქმება და ბათილობა არის მოთხოვნილი, შესაბამისად მათაც აქვს შესაძლებლობა წარმოადგენონ თავისი პოზიციები. ასევე სამოქალაქო საპროცესო კოდექსი იძლევა იმის შესაძლებლობას, მხარეს აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ბევრი მიზეზი იპოვოს იმისათვის, რომ გააჭიანურდეს და პროცესები გაჭიანურდეს. შესაბამისად, როცა აადებს ქონებას ყადაღა და პროცესები ხანგრძლივდება, ბუნებრივია ეს არის კარგი ბერკეტი იმისათვის, რომ ინვესტორზე მოახდინოს ეწოვა, მესაკუთრეზე მოახდინოს ეწოვა და მისგან მორიგების მიზნით მიიღო გარკვეული სარგებელი. ვარაუდობთ, სწორედ ამ გარემოებასთან გვაქვს საქმე, თუმცა ბუნებრივია, ჩვენ სასამართლოში დავიცავთ მესაკუთრეთა პოზიციას და ვიმედოვნებთ, რომ სასამართლო სწრაფად დაასრულებს ამ პროცესს. მით უმეტეს სასამართლოში გატარებული რეფორმის შემდეგ, როცა გადაწყდა, რომ 500,000-ზე ზევით დავები უფრო სწრაფად იქნეს განხილული და მეტი ყურადღება მიექცეს ამგვარ საქმეებს, ჩვენ ველოდებით, რომ სასამართლო ამ შემთხვევაში იქნება გაცილებით ეფექტური, ვიდრე ნებისმიერ სხვა უფრო მცირე ღირებულების დავებში. დღეს მოლოდინის რეჟიმა რა დრო დაიკავა დღევანდელი მონაცემებით? მოსამზადებელის სხდომა არის 16-ში დანიშნული. არ ვიცით რამდენად გადაიზრდება ძირითად სხდომაში, ველოდებით, რომ მხარეები ასევე წარმოადგენენ გარკვეულ შუამდგომლობებს, არ არის დასრულებული შუამდგომლობების წარმოდგენის პროცესი. შესაბამისად, 16-ში თუ გადაიდება ისევ მოსამზადებელის სხდომა, ველოდებით, რომ წლის ბოლომდე შესაძლებელია ჩაინიშნოს ძირითადი სხდომა. ეს ყველაფერი არის პირველ ინსტანციაში ამ ეტაპზე. და ძირითადი სხდომის დანიშვნის შემდეგ თვითონ საკითხი არ არის რთული. დავით ახალი გიორგის რომ ძალიან მარტივია, 18 წელია ვართ მესაკუთრე და შევისყიდეთ საკმაოდ სოლიდური კომპანიისგან, სოლიდურ ფასად და არანაირი წინაპირობა იმისა. სასამართლოს მხრიდან საარგუმენტაციო ნაწილში, სარეზოლუციო ნაწილში რა იყო, როდესაც ყადაღის დადებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო, მოსარჩელე მხარის მხრიდან რა დოკუმენტი იყო წარმოდგენილი, რის საფუძველზე მოხდა რეალურად ინვესტორისათვის ფაქტობრივად თან ეკონომიკურად აქტიური ინვესტიციის ამ შემთხვევაში შეჩერება, ანუ
ფაქტი სარგებელს უნდა იღებდეს და ყადაღა არის. მოსარჩელის პოზიცია არის შემდეგი, რომ 1999 არსებობს საბუთი რაიმე? არსებობს ექსპერტიზის დასკვნა, სისხლის სამართლის საქმე არის, როგორც ვიცით, აღზრული და საექსპერტო გადაწყვეტილებით დადგინდა, რომ 99 წელს როცა შპს ორიანტმა გაასვისა მიწის ნაკვეთი, დამფუძნებელთა დირექტორის ხელმოწერა შეეძლო იყოს ყალბი. 99 წელს ამ მიწის გაყიდვის შემდეგ ეს მიწა დაიყო, გაიყიდა, მე შემდგომ ისევ გაიყიდა, შემდგომ ისევ გაიყიდა, სამჯაუკენი იყიდი და ჯაუკენმა დამატებით შეისყიდა მიწის ნაკვეთი სახელმწიფოსგან, გაიზარდა მიწის ნაკვეთი. ამ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში შპს ორიანტს არ გადაუმოწმებია, ჰქონდა თუ არა მიწის ნაკვეთი, მით უმეტეს მას ევალებოდა, რომ ყოველწლიურად ჩაებარებინა მინიმუმ ქონების გადასახადზე დეკლარაცია და გადაეხადა ქონება. ქონების გადასახადი. თუ ამას გააკეთებდა, ბუნებრივია ის დაინახავდა, რომ რაც ამ წლების განმავლობაში დაფიქსირებული არ არის. ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ მიწის ნაკვეთს კოდები შეეცვალა, მიწის ნაკვეთი უფრო დიდია ვიდრე მანამდე იყო და თუ გააკეთებდა დეკლარირებას, ადვილად ნახავდა, რომ მიწა არ არის მის საკუთრებაში. და ბუნებრივია უკვე აღარ დგება ხანდაზმულობის საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ. 18 წელია გასული მას შემდეგ, რაც მათ ქონება დაკარგეს, 10 წლიანი ხანდაზმულობა გასულია, შესაბამისად არანაირი საფუძველი იმისა, რომ ეს არჩევი დაკმაყოფილდეს არ არსებობს. მაშინ რითი დაასაბუთა მოსამართლემ ყადაღის ნაწილი? ეს სისტემური პრობლემაა. სასამართლო ნახულობს, რომ არსებობს არჩევი საკმაოდ სოლიდურ ქონებასთან დაკავშირებით და მოსარჩელე ვარაუდობს, მოსარჩელე ითხოვს მიწის ნაკვეთის მის საკუთრებაში დაბრუნებას და თუ ამ პერიოდში მოხდება მიწის საკუთრების გასვლა, სასამართლო გადაწყვეტილება ვერ აღსრულდება. მაგრამ პრობლემა სულ სხვა რამეშია. მოსამართლეს შეეძლო თუ არა დაენახა, რომ ეს სარჩელი არ არის საკმარისად საფუძვლიანი და შეეძლო თუ არა უარი ეთქვა. ჩემი სუბიექტური აზრია, რომ მას ეს უნდა გაეკეთებინა ამგვარად, რომ ყადაღა არ უნდა აემოქმედებინა. სულ ცოტა მეორე მხარესთვის უნდა მიეცა შესაძლებლობა, რომ თავის პოზიცია წარმოედგინა. მაშინ ახსენა ახლა, თუმცა მე მინდა ამ BMG-ის სახელი თქვა, რომ სრულად ინტერესი გვაქვს მიღმა იმისა, რომ ჩვენთვის ამოსავალია, რომ ინვესტორები იყვნენ, როგორც წერან თქვი, განსაკუთრებულ არა არსებული კანონმდებლობის სამართლიან პირობებში საქართველოში ეს ყოველთვის ჩვენი ამოსავალი იქნება. თუ ვინმე სურს ამ თემასთან დაკავშირებით პასუხის გაცემა, ღია ეთერი ყოველთვის ღია BMG-ის და ნიკოლაუსის ან კონსტანტინოს პოზიციების გარდა ცხადია მზადავართ, რომ მათი პოზიციებიც მოვისმინოთ ამ სტუდიაში, მე პირადად ვეპატიჟები ნებისმიერ პირს. უბრუნდებით ჩვენს სტუმრებს, ინვესტორებს. პირველი შემთხვევა არ არის მხოლოდ რომ ქართულ ტელევიზიაში ხართ, არამედ მე მგონი საერთოდ ტელევიზიაში, ეს არ არის ალბათ საუკეთესო მიზეზი, რის გამოც ტელევიზიაში ბრძანდებით, თუმცა რა მოლოდინებია, მე უფრო ეს მაინტერესებს, იმიტომ რომ დანარჩენი ყველაფერი გადაცემული იყო უკვე სიუჟეტით, ჩვენ ამ თემას მივყვებით ბოლომდე, მე ესეც ღიად მინდა ვთქვა. იმიტომ რომ ჩვენთვის ნებისმიერი ესეთი ამბავი არის მნიშვნელოვანი, რომ მივყვეთ, რომ არ ფიქსირდებოდეს ამგვარი ფაქტები. თუმცა რა არის ახლა მთავარი მოლოდინი 16 ოქტომბერს იმედია იქნება უკვე განხილვა სასამართლო პროცესი ამ ყველაფრისა. Αρχικά θέλουμε να σας ευχαριστήσουμε κύριε Τσακάτζε για το δείξατε για το πρόβλημά μας. Πραγματικά είναι ένα πολύ μεγάλο πρόβλημα για μας που δεν είναι τωρινό. Έχει ξεκινήσει εδώ και 6-7 χρόνια. ეს პრობლემა დაიწყო უკვე 6 წელია. Τη δικαιοσύνη τη Γεωργιανή. სამწუხაროდ არ არის პირველი შემთხვევა, როცა ჩვენ შევეხეთ სასამართლოს. Έγινε μια απόπειρα και μας έκλεψαν το. პირველი შემთხვევა იყო 2012 წელში, როცა ჩვენ მოგვარეს ოქტომბერში თაღლითებმა ჩვენ ნაკვეთი გაყიდეს. რის გამოც 2 წელნახევარი ჩვენ გვქონდა თაღლითებთან სასამართლო დავა. ეს დავა დასრულდა. თუმცა არ გასულა 1 წელნახევარი და კვლავ მოხვდით სასამართლოში. კვლავ თაღლითებთან, თაღლითების წინააღმდეგ. Επικαλείται ότι πριν 18 χρόνια είχε σε κάποιο τμήμα του. ვიღაც ქალბატონი გვიფიქრებს, რომ 18 წლის წინ იგი ფლობდა ჩვენს ნაკვეთს. Ήταν ιδιοκτήτρια και επικαλείται ότι πήραν το. Μας გაუყალბეს ხელმოწერა და ასე გაუსხოცეს ნაკვეთი. Αυτό έχει ξεκινήσει από τον Οκτώβριο. ეს ისტორია დაიწყო 2017 წლის ოქტომბერში, ზუსტად 1 წლის წინ. Δεν έχει γίνει. და ჯერ კიდევ არ არის. Είμαστε στη φάση των προακροάσεων ακόμα. Το πρόβλημα, όπως εμείς το καταλαβαίνουμε τόσα χρόνια που είμαστε στη Γεωργία, ο καθένας μπορεί να φέρει μια αξίωση με 2-3 χιλιάδες λάρι
ამ ყველაზე ცუდი არის ის, რომ 2-3000 ლარის ღირებულებით შეუძლიათ, რომ შეიტანო საჩივარ და ჩვენ მილიონების ქონება დააყადაღონ. Θέλει δεκάδες εκατομμύρια δολάρια. და მე შემდეგ ჩვენ ხარჯავთ ამაში 10.000 დოლარს. Αφού υπάρχει αυτό το καθεστώς και με 2.000 δολάρια μπορείς να κάνεις αυτή τη δουλειά, το θέμα είναι πώς το γεωργιανό κράτος, η γεωργιανή δικαιοσύνη μπορεί να προστατεύσει κάποιον επενδυτή. დაიცვას ინვესტიცია. უცხო 2-3000 ლარით შეიძლება ყადაღის დადება. Το πώς εξελίσσονται εδώ στη Γεωργία. ბატონ აგაგასოპულოსაც მინდა მიმართო თქვენს დანარჩენ სამ პარტნიორთან ერთად იგივე რაზეც ნიკოლაუსი საუბრობდა რა მოლოდინები არის 16-ში გასამართ სასამართლოსთან დაკავშირებით და პირადად თქვენ რა მოლოდინები გაქვთ რომ პროცესი დასრულდეს და კი არ დასრულდეს და დაიწყოს დასრულება მაინც Εμείς περιμένουμε από αυτό το δικαστήριο να προχωρήσει γρήγορα. Ჩვენ სასამართლოებით რომ სასამართლო დაიწყოს დაჩქარდეს που διεκδικεί ამ ქალბატონთან παράνομα το οικοπεδό μας. რომელიც არაკანონიერად გვედავება ჩვენს ნაკვეთთან დაკავშირებით στην περαιτέρω επένδυση στη Γεωργία. რომ ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი ინვესტიციის განხორციელება და არ დავკარგოთ დრო. ანუ ნიშნავს თუ არა ისაც თქვენ ახლა ბრძანეთ რომ თქვენ ჯგუფს აქვს სურვილი რომ საქართველოში გააგრძელოს ინვესტირება. Θέλουμε να έρθουμε γιατί έχουμε έρθει εδώ και 10 χρόνια πριν. Ჩვენ 10 წლის წინ ჩამოვედით. Έχουμε φέρει 7 εκατομμύρια, 5 εκατομμύρια ευρώ δολάρια εδώ στη Γεωργία. Έχουμε δεσμευτεί σε αυτό το ακίνητο επάνω. Ჩვენ 7 მილიონი δολარი გვაქვს თითქმის შემოტანილი საქართველოში. Εμείς από αυτή την ιστορία είναι δικαστήρια. და მთელი ამ 7 მილიონის სანაცვლოდ ჩვენ მივიღეთ მხოლოდ და მხოლოდ თაღლითებთან სასამართლო დავები. Από αυτή την επένδυση. Აი ეს მივიღეთ მხოლოდ ინვესტიციისგან. Άπειρα ταξίδια. გვაქვს უამრავჯერ ჩამოვედით საქართველოში, გვაქვს უამრავი გადახდილი ადვოკატებისთვის, სასტუმროები, მოგზაურობის. Αυτό είναι μόνο στενοχώριες. და მხოლოდ ვიღებთ ინვესტიციის სანაცვლოდ ნერვიულობას და წაგებას. ბოლო კითხვა, რა იყო თქვენთანაც და ბატონ ნიკოლაუსთანაც, რა იყო 10 წლის წინ მთავარი ბიზნეს ინტერესები, რის განხორციელებასაც თქვენი ჯგუფი სხვადასხვა საინვესტიციო მიმართულებით გეგმავდა საქართველოში. ვიდრე ამ პრობლემაში შევიდოდით. Είδαμε μια χώρα που αναπτύσσεται. მაშინ ჩვენ ხედავდით ქვეყანას, რომელიც შენდებოდა და იყო შანსი, რომ აქ კარგი ინვესტიცია განხორციელებინა. Δεν προστατεύουν μια αγορά ενός ακινήτου. Κατά αυτόν τον τρόπο. და უთვლიდით, რომ უძრავი ქონების შეძენა იყო მომგებიანი. Συναντάμε εμείς αυτή την κατάσταση. რადგან ჩვენს პირველად შევხვდით გავს პრობლემებს ჩვენს ქვეყანაში არასოდეს არ μια εταιρεία που έχει 2-3 χιλιάδες λάρι πίσω της. ეს შეპეს ორიენტი, რომელიც ჩვენ გვედავება, არ ფლობს არანაირ ქონებას და როგორ შეიძლება მილიონების ქონებაზე არ ქონოდა აქამდე პრეტენზია და მხოლოდ 18 წლის შემდეგ ახსენებოდა ეს. Το θέμα δεν είναι τι κάνει ο καθένας. Το θέμα είναι πώς προστατεύεσαι εσύ από τη δικαιοσύνη. თავარი არის რომ სამართალი აი მართლმსაჯულება როგორ გვიცავს ჩვენ. Ο καθένας όποτε θέλει μπορεί με ένα როგორ შეიძლება რომ ნებისმიერ 2-3000 ლარის სანაცვლოდ შეეძლოს ჩვენი ქონების დაყადაღება და ჩვენი წამგებიან მდგომარეობაში აღმოჩენა. LTD, μια εταιρεία περιορισμένης ευθύνης. Შევეზღუდული პერსპექტივების საზოგადოებას არაფერი რომელსაც არ გააჩნია, შეუძლია რომ მას ამდენად დაგვაზარალოს. που έχει πάθει. Από εκεί και πέρα μπαίνουμε σε μια διαδικασία δικαστικής διαμάχης. Ეხლა καταλάβει, έχει συνέχεια παρελκυστική διάθεση η αντίδικος με αναβολές. მოსარჩელე მხარე ჩვენ გვიქმნის პრობლემას να μας εκβιάζει για να გაიძულებს იმიტომ ჩვენ ასე თუ ისე ზარალდებით ასეთი გაწელილი სასამართლო პროცესისაგან ამის გამო მას იმედი აქვს რომ დაგვითანხმოს გარკვეული თანხის დაელოდება 16-ის სასამართლოს როგორ განვითარდება, ჩვენ ცხადი ადგილზე ვიქნებით. ძალაშია კიდევ ერთხელ ჩემი შეთავაზება კომპანია
orient to source საჯარო განცხადებების გაკეთება ჩვენი ეთერი ღია არის. მაშინ იმედია იქნება საშუალება რომ ჩვენ ადგილზეც ვიყოთ და გამომდინარე განსაკუთრებული შემთხვევიდან რომელიც ინვესტორს ეხება და იმ რისკებს რაც ამასთან ახლავს ზოგადად ქვეყნისთვის კონტექსტში შეძლოთ სასამართლო პროცესის შესაძლო პროცესის გაშუქებას. კი, ამ შესაძლებლობა იქნება ჩვენ წინასწარ გავაკეთეთ სასამართლოს ინფორმირებას რომ ამგვარი შესაძლებლობა მოგვეც. მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა ლაშანოდიას, მადლობა ნიკოლაუს კაცულას, მადლობა კონსტანტინოს აგნოსოპოლუს. დიდი მადლობა ამ თემას როგორც გითხარით ჩვენ მივყვებით. ეხლა მოკლე რეკლამა და სულ მალე დაგიბრუნდებით შემდეგი თემით. დაბრუნდით საქმიანობის პირდაპირ ეთერში ლიკა ქარდავას დრო არის და დღეს ის ნინო მაკასარაშვილს Colliers International Georgia's კვლევის დეპარტამენტის უფროს მასპინძლობს ლიკა დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა. დღეს ჩემი სტუმარია როგორც აღნიშნე ნინო მაკასარაშვილი Colliers International-ის წარმომადგენელი, რომელიც გვესაუბრება კაფე-ბარების კლასტერებზე და ასე ვთქვათ მათ კორელაციაზე ტურიზმთან, სავაჭრო ცენტრების განვითარებასთან. ძალიან საინტერესო მიგნებებით ნინო არის ჩვენს ეთერში. ნინო, რა სიახლეები და რა ტენდენციები გამოიკვეთა თქვენი, ასე ვთქვათ, რეპორტის შედეგად და რა ინფორმაცია შეგიძლიათ გაგვიზიაროთ ამასთან დაკავშირებით. ლიკა, მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წელს პირველად შეგვიძლია ტურიზმის მონაცემებს დავაკვირდეთ ქალაქის ჭრილში და რაც ზოგადად საქართველოს ჭრილში. უკვე ვიცით, რომ თლიან საქართველოში ტურიზმი იზრდება წელსაც პირველ ნახევარში 2018 წლის 16%-ით გაიზარდა, მაგრამ კონკრეტულად თბილისს რაც შეეხება 40%-ით არის გაზრდილი პირველი 6 თვის მონაცემებით და უკვე მილიონზე მეტი ტურისტი შემოვიდა თბილისში. რადგან უკვე ამ ტრენდს ხედავთ რამდენიმე წლის განმავლობაში, ძალიან მნიშვნელოვანია ეს როგორ აისახება თვითონ ქალაქის განვითარებაზე, მათ შორის კაფე და ბარების კლასტერების ზრდას ხედავთ, თქვათ რომ აუხსნათ მაყურებლებს, თქვათ კაფე-ბარების კლასტერებში გულისხმობთ ისეთ ქუჩებს, მონაკვეთებს ქალაქში, სადაც ძირითადად განვითარებული არის საკვები და გასართობი ობიექტები, მაგალითად შარდენის კლასტერი, მაგალითად აბიჯის ქუჩა. რომელი კლასტერები გამოიკვეთა ტოპ 5-ში ასე? შარდენის და კოტი-აფხაზის ქუჩის კლასტერი არის ყველაზე დიდი მოცულობით, 60 ობიექტზე მეც მოიცავს. შემდეგ არის ვთქვათ ახალი აღმაშენებლის კლასტერი, აბიჯის კლასტერი, ფაბრიკა, როგორც ობიექტი ეს არის ვთქვათ ქუჩა, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და პოპულარული კლასტერია და ასევე ხედავთ ვთქვათ ჭოვილიძის ქუჩა არის საწყის ეტაპზე ამ განვითარების ძირითადად რაც გამოიწვია სასტუმრო რუმსის განვითარება ამ ქუჩაზე და უკვე სანდუკელის ქუჩაზეც ხვდებით ახალ ობიექტებს და საინტერესოა როგორ განვითარდება ამ კლასტერის მოწყობა. მნიშვნელოვანია რომ ყველა კლასტერს აქვს სხვადასხვა თემა და სხვადასხვა ობიექტები, თქვათ ქიაჩელის და ახვლედიანის ქუჩის კლასტერი უფრო პაბებზე არის ორიენტირებული და ასევე სხვადასხვა მოხმარებელს იზიდავს როგორც ტურისტებს, ასევე ადგილობრივ მოხმარებლებს. საერთოდ ზოგადად კლასტერების შემთხვევაში მნიშვნელოვანია რომ ერთი თემა იყოს განვითარებული, რაც შეიძლება პირველად ინტუიციას ეწინააღმდეგება რომ მრავალფეროვანი უფრო მეტ მოხმარებელს მოიზიდავს, მაგრამ სინამდვილეში მოხმარებლისთვის მნიშვნელოვანია რომ ერთი ვიზიტისას რა მიზნითაც მიდიან იმ მიზანში კონკრეტულად იმ მიიღოს სრული მომსახურება ერთი ფანჯრის პრინციპით. კონდეს კლასტერს ერთი თემა და ერთი კონცეფცია. ძალიან მნიშვნელოვანია ეს როგორც ტენანტებისთვის, ასევე ეს განაპირობებს მოხმარებელთა რიცხვსაც და იჯარის ფასებსაც. ძალიან კარგი ნინა, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან სტუმრად. შეზღუდულია ჩვენი ეთერი დღეს. მადლობა. ამ თემაზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს. ძალიან დიდი მადლობა ლიკას და ნინოს. მით უმეტეს ჩვენი საეთერო დროიდან გამომდინარე ასე კომპაქტურად ინფორმაციის მოწოდებისათვის, თუმცა საინტერესო კვლევა არის და BMG-ს მკითხველებს ექნება შესაძლებლობა რომ ბევრი საინტერესო დეტალი მოისმინონ. დღეს კი 800-მდე ოჯახისათვის გარემონტებული საცხოვრებლების გადაცემის კიდევ ერთი ეტაპი იქნება. M-კვადრატი სულ რამდენიმე საათში დაასრულებს ამ პროცესს. კომპლექსი M-კვადრატი იპოდრომი 2-ის მშენებლობის სტარტი ჯერ კიდევ 2015 წლიდან არის და ვადებს და საკუთარ თავს ამჯერადაც აჯობებს და დეტალებში რომ აღარ ჩავყვეთ, მერწმუნეთ რომ ბევრისთვის ძალიან საინტერესო სიახლე იქნება დღეს 800 ოჯახისთვის იქნება მათ შორის ეს განსაკუთრებული ახალი ამბავი. დეტალებზე მოგვიანებით ვისაუბრებთ, მე კი გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.